პირველ რიგში მოგესალმებით მადლობთ, მადლობთ, ვით მონაწილეობთ ჩართვაში და ვინც ზოგადად დასაწყისიდან დღემდე მიიღო წვლილი ჩვენი პროექტის განხორციელებაში, რომელსაც ქვია ფოთელების საკუთარი უფლებების გადასაჭრელად, საკუთარი პრობლემების გადასაჭრელად, ასე დავარქვით პროექტს თავშივე. Მადლობა დონორს USAID Stress Management-ის პროექტ Access სამხალხო საზოგადოების განვითარებისა და მოქალაქეების ჩართულობის პროექტ. მადგარეშე წარმოდგენელი იყო ჩვენი საქმიანობა და ასევე ყველა იმ ადამიანს მოხალისეს თუ აქტივისტს, რომელმაც წვლილი მიიღო შეიტანა ამ წლინახევრის მანძილზე ჩვენ პროექტის განხორციელებაში. მოკლედ, ჩვენი შეხვედრა შედგება სამი ნაწილისგან, ესე იგი ჩვენი აქტივობების, გამოწვევების და მიგნებების მიუხედავად ძალიან მოკლედ, იმათვის ვინც არ იცის, ვთქვათ, და ასე ვისაუბრებ პრობლემებზე მოკლედ, რომელიც თითქოს ვიცით, მაგრამ ჩვენ როცა დავწერთ ამ შესწავლა გაცილებით უფრო ღრმა ყოფილა ეს პრობლემები და ამაზე ვილაპარაკებ ცოტა მოგვიანებით. ასევე შემდეგი თემა იქნება, ანუ შემდეგი ნაწილი იქნება შეხვედრის მერობის კანდიდატების ხედვის გაცნობა და მადლობა მათ სამი მათგანი დაგვთანხმდა და მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა პრინციპში ეხეს შესაძლოა როგორც მოქალაქის პოზიცია იყოს, მაგრამ ჩვენ ამ საკითხში თანამშრომლობთ და თანხმდებით, რომ პრობლემა არსებობს და სამი მათგანი დამეთანხმა. და მესამე ნაწილი იქნება შეხვედრის შეჯამება და ბოლოში დისკუსია, ვისაც აქვს სურვილი, რომ შემდგომ გავაგრძელოთ ეს თემა. მოკლედ, მე ხო მოკლედ მიმოვიხილავ აქტივობებს, რომელსაც წელწად ნახევარია ვახორციელებთ ფოჩი ეკოლოგიური და უფლებრივი მდგომარეობის შესწავლისა და დაბინძურებული გარემოთი დაზარალებული მოსახლეობის ადვოკატირების მიზნით. მუშაობდით ორი მიმართულებით. ეს იყო თევზის სუნის პრობლემის შესწავლა, რომელიც თემა საქართველოს მიცის ამის შესახებ და ჰაერის დაბინძურების კუთხით. გამოიკვეთა შემდეგი პრობლემები. საწარმო ზონებში, სადაც არის აი მაგალითად სპილენძის კონცენტრატი, მეტალურგიული ნავსადგური, ცემენტის ქარხნები, ორი ქარხანა მოგეხსენებათ. აი ამ ზონებში ვიზუალურადაც ჩანს, თუ რა მაღალია საწარმო გამონაბოლქვი და ამით გარემოზე მიყენებული ზიანი, რაც ჩვენ დავადასტურეთ ჰაერის ხარისხის შესწავლით. როცა გასულ წლის ივლისის თვეში ჩვენი მოთხოვნით გარემოსდაცვის სააგენტომ ჩამოიტანა და ნავსადგურის მიმდებარედ დადგა ჰაერის ხარისხის მონიტორინგის სადგური, რომელიც 5 თვე იმუშავა და ამ 5 თვეში კატასტროფული მაჩვენებელი ჰქონდა. 5 თვის მანძილზე 66 დღე იყო PM10-ის და PM10-ის გადაჭარბება, ხოლო 17 დღე იყო PM2.5, რომელიც გაცილებით წვრილი ფრაქციაა და უფრო გაცილებით მავნეა ჯანმრთელობისთვის. მეორე პრობლემა იყო ჩვენს მიერ აღმოჩენილი მეორე ასევე ასეთი ხელშესახები შედეგი იყო ის, რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ ნიადაგში, აღმოვაჩინეთ ტყვია და სპილენძი. აქ მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ლაბორატორიაში, საქართველოს აკრედიტებულ ლაბორატორიაში ჩვენ გავაგზავნეთ ორჯერ ერთი და იგივე ადგილიდან დაბინძურების ზონიდან აღებული ნიადაგი, თუმცა სამწუხარო თუ არ ვიცი პრინციპში მართლა სამწუხაროა, რომ არ აღმოჩნდა, როცა ჰაერის მონიტორინგის სადგურმა ეს ტვერი ასე ვთქვათ დაიჭირა და ეს სურათი აჩვენა, მაგრამ ნიადაგში არ ჩანდა. შემდეგ ჩვენი სახსრებით რა ჩვენ გვეხმარებოდა ამაში ქალთა ფონდი და მათაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. მათი დახმარებით გავაგზავნეთ გერმანიაში და გერმანიდან ჩამოსულ პასუხის თანახმად ზედა ზღვარი თუ იყო, ესე იგი 35 თუ უნდა იყოს ჩვენ შემთხვევაში, მაგალითად ჭავჭავაძის ბოლოში, სადაც არის სპილენძის კონცენტრატი და მეტალურგიული, ეგ იყო 73.
და მესამე ბავშვები შევამოწმეთ ლაბორატორიულად სისხლსა და თმაში. ესე იგი 20 ბავშვი შევამოწმეთ რაოდენობრივად და სისხლსა და თმაში აღმოჩენილი იყო სხვადასხვა მძიმე მეტალი, კერძოდ ტყვია, სპილენძი და რკინა. იქ მინა აღნიშნა ერთი ოჯახი, რომელიც ცხოვრობს ჭავჭავაძის ქუჩის ბოლოში, 4-შვილიანი ოჯახია. ოთხივეს აქვს ძალიან მაღალი ჭარბი ოდენობით ტყვია და ერთ-ერთ ბავშვს, რომელიც ჩვენი სახსრებით ჩვენ საშუალებებით შევამოწმეთ, მას აღმოჩნდა კიდევ სპილენძი და რკინა. ბავშვს აქვს, ესე იგი, ვიზუალურადაც აქვს უკვე გამოხატული ეს სიმპტომები, ახასიათებს ზოგადად ტყვიას ნეიროტოქსიურობა და ეს ამ ბავშვში არის გამოვლენილი და მას აქვს გულყრის მომენტები, ორჯერ სკოლაში დაემართა და სახლშიც რამდენჯერმე და ნუ მოკლედ ძალიან ცუდ დღეშია ეს ოჯახი, მინდა თქვა. და ექიმები სანამ ჩვენ ესე იგი არ მოვიპოვოთ ეს წკიცებულება ტყვიაზე, ექიმები უბრალოდ ვერ ადგენდნენ, იმიტომ რომ ანუ ყველანაირ კვლევას უტარდნენ გარდა ამისა და ანუ ყველაფერი ნორმაში ქონდა. მოკლედ დავადგინეთ მიზეზი, რომ შემდგომ უკვე ექიმებმა თქვეს, რომ სავარაუდოდ ეს არის ტყვიით ინტოქსიკაცია. ამ მტკიცებულებების მოსაპოვებლად ახლა რაც ჩამოთვალე, ჩვენ მაღალი სამოქალაქო ჩართულობის პირობებში მოგვიხდა ამ მაღალი სამოქალაქო ჩართულობა გამოიხატებოდა იმაში, რომ ყველა ეს უბანი იყო ამ უბნიდან მოსახლეობა იყო ჩართული. და ჩართულები იყვნენ, მაგალითად ჩვენ 4 პეტიცია როცა შევაგროვოთ 4 პეტიციაზე ხელმოწერა, ესე იგი დაახლოებით 2000 ადამიანი იყო ამაში ჩართული. ამის საფუძველზე, ამ ჩვენი პეტიციების საფუძველზე შევაქმნევინეთ ადგილობრივ თვითმმართველობაში ორი კომისია. ერთი იყო თევზის უნიშემსწავლელი, რომელიც დღემდე მუშაობს და საკმაოდ მე ვიტყოდი ნაყოფიერად და ქვემოთ ვიტყვი რა შედეგებს მივაღწიეთ. და მეორე იყო, მეორე არის ჯავახიშვილის ქუჩის შემსწავლელი კომისია. ჯავახიშვილის ქუჩის პრობლემების შემსწავლელი კომისია. აი სა, ჩემი ხმა ისმის ხო? ხო, მიდასტურებთ, უბრალოდ ისმის. დიახ. კი. კი, ისმის. დიახ. შემდეგ ჩვენ თვითმართველობა, ესე იგი, ხო, კომისიები შევაქმნებდით საკრებულოს ხდომებზე, თვითონ მოსახლეობას ვასწრებდით საკრებულოს ხდომებზე, შუადგომის მდგომარეობებს ვაყენებდით 70-მდე, რომ ახე დავთვალეთ და 70-მდე საჯარო ინფორმაცია გვაქვს გამოთხოვილი სხვადასხვა უწყებებიდან, მათ შორის სამინისტროებიდან, ადგილობრივი თვითმართველობებიდან, თვითმართველობიდან 50-ზე მეტი ონლაინ თუ პირისპირ შეხვედრა გვაქვს გამართული მოსახლეობასთან და სხვადასხვა უწყებებთან. ასევე ერთი სარჩელი გვაქვს შეტანილი, რომელსაც საშველი არ დაადგა და ვფიქრობ, რომ ეს უკავშირდებოდა ჩემი ვარაუდით, არ უნდათ როგორც ჩანს ხმაური არჩევნებამდე და როგორც ბევრი სხვა აქტიობა და სხვა საქმიანობა გადაიდო ამ არჩევნებაში, შეაფერხა ეს წესი და უყოვნებლივ განხილვა ქონდა მოთხოვნილი, მაგრამ მოკლედ 21 აპრილს შეტანილი საჩივარი დღესაც არაა განხილული. ნუ ვიცით ახლა ეს როგორც ხდება და უბრალოდ არ უნდა შევეგუოთ, თორე ზოგადად ვიცით სასამართლო მუშაობს და როგორ შეთანხმებულად მუშაობს იმ ადამიანთან, იმათთან ვისი ინტერესებიც იკვეთება. მოკლედ ამ ყველაფერმა მოკლედ ვიტყვი, რომ შეგვაძლებინა ის, რომ მტკიცებულებები შევაგროვეთ, პრობლემის აქტუალიზება მოახდინეთ, ყურადღება მივიქციეთ. ძალიან ბევრმა ცენტრალურმა არხმა გააშუქა ჩვენი
აქტივობები და პრობლემა თვითონ განააქტიობაზე, ახლა მარტო ჩვენმა აქტივობამ გამოიწვია ეს, რომ ჩვენ პრობლემის მიმართ ყურადღება მივაპყრობინეთ, ასე ვთქვათ, ფოთს გარდა სხვა საქართველოს, ასე ვთქვათ. ასევე ძალიან დიდ მიღწევად მივიჩნევ იმას, რომ მოქალაქეები გააქტიურდნენ თვითონ. აი ეს პეტიციები, შეხვედრები, კომისიები, საკრებულოსხდომებში მონაწილეობა, ეს იყო კარგი პრეცედენტი და ადგილობრივ თვითმმართველობასთან მუშაობის პოზიტიური პრეცედენტით შევქმნით, იმიტომ რომ თუ კი ადრე არ იყო ან თვითონ რო არ ვიცი საკრებულოს წევრი გვესწრება სხვათაშორის დათო ხომერკი და ალბათ ძალიან კარგად იცის, რომ არ მოსახლეობა მაინც და მაინც არ მონაწილეობს, არ არის ეს კარგი. აი უნდა ну ангажовалдебулების კუთხით და კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითმმართველობის გააქტიურების კუთხითაც ეს მონაწილეობა და ზუსტად ამას ისახავდა მიზნად ჩვენი პროექტი. ეხლა ვართ რა ეტაპზე? როცა ველოდებით სასამართლოს და ესე იგი სადაც ვასაჩივრე პრობლემის არასათანადო პრობლემის მიმართ არასათანადო დამოკიდებულებას და ამ პრობლემების მოგვარების ნების არ ქონას, რაც პირდაპირი მოვალეობა მუნიციპალიტეტის და გარემოს დაცვის სამინისტროს და სწორედ ორივეა ჩვენი საჩივრის ადრესატი, საჩივრის შინაარსზე. ახლა მე დროს არ წაგართვებ და როცა დაიწყება სხდომები, აუცილებლად გავასაჯაროებთ და აუცილებლად ვიბრძოლებთ ამ ხალხთან ერთად, რომლებიც არიან თვითონ ხელმომწერები. აი ერთ-ერთი ნუბა ესწრება ერთ-ერთი ჯავახიშვილის ქუჩელი, რომელსაც შემდეგ მე გადავცემ სიტყვას და მოკლედ იტყვის ისიც მათ პრობლემაზე. და მოკლედ თუ კი წლიახევრის მანძილ წლი ერთ წლიახევრის წინ სამ ამ პროექტს დავიწყებით, პრობლემაც კი არ იყო აღიარებული. დღეს პრობლემაზე არავინ არ დაობს, ეს არის მიღწევა. არსებობს საკმარის მტკიცებულებები, ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ხუთთვიანი შედეგი გვაქვს, რომელიც აჩვენებს, რომ მდგომარეობა არის საგანგაშო და ამის საფუძველზე NCDC-ს დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა დაწერა დასკვნა, რეკომენდაცია გამოგზავნა ფოთის მერს და თვითმმართველობას და ეს გახდა ჩვენი აი თითქოს კედლის თითქოს ამით გავანგრეთ კედელი და გამოჩნდა რაღაც სინათლე. და გეტყვით ახლა რატო? იმიტომ რომ აქ წერი ამ დასკვნაში, რომ ეს ჰაერის მონიტორინგის სადგურის მე გაზომილი შედეგები არის სასიგნალო მონაცემი, რომ შემდგომი კვლევები ჩატარდეს, რამდენად არის ის მავნე ადამიანებზე, იქ მაცხოვრებლებზე. ამის შემდეგ ჩვენ შევიტანეთ მეორე პეტიცია და მოვითხოვეთ ბავშვების შემოწმება იქ იმ ასე დაბინძურების ზონებში მაცხოვრებელი ბავშვების შემოწმება. ჩვენი ისახსებით ხო ქონდა 20 ბავშვის შემოწმება გაკეთებული და შემდეგ უკვე მერია იძულებული გახდა, აი მართლა იძულებული გახდა, თუმცა ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ეს არ არის თანამშრომლობის მომენტი, არ მინდა რომ დავუკარგო. იყო ეს, როცა მე საკრებულოზე გამოვდიოდი და ვაყენებდი ამ საკითხს, აღსანიშნავია ესეც, რომ და ოპოზიციან ხელისუფლების წარმომადგენლებიანად, დეპუტატებიანად ერთხმად მიჭერდნენ ხოლმე მხარს. და ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ პრობლემას ყველა აღიარებს, უბრალოდ აი ეს ჩვენ თავი მოუყარეთ ამ პრობლემას და გადაჭრის გზებზე დავიწყეთ კონკრეტული ნაბიჯების შეთავაზება. რაზეც იყო უკუ ანუ ფიდბექი, ანუ მათგანაც უკუ კავშირი იყო და ამან გააკეთა საბოლოოდ მოიტანა ის, რომ 104 ბავშვის შემოწმების შედეგი გვაქვს ახლა. 104 ბავშვის შემოწმება განხორციელდა 17 ივნისს, თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია ბოლომდე არ ვიცით, მხოლოდ ვიცით, რომ ამ 104 ბავშვიდან 60 არის დაბინძურების ზონებში მაცხოვრებლები და იქიდან 37-ს აქვს მაღალი ტყვია და სხვა
მეტალები. ამასაც ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ იმიტომ არ იძლევა ნახე ერთი კვირა როგორმე უნდა გაქაჩონ რა. იმიტომ რომ უყურეთ ტენდერის სატენდერო პირობებში ეწერა რომ ერთითვის მანდ 17 ივნისს ან ისე კი 17 ივნისს ჩვენ უკვე უნდა გქონოდა შემოწმებული ბავშვები და უკვე დადებული დასკვნა ლაბორატორიის მიერ და ნუ ვინც შემ NCDC-ის მიერ შესაძლო არსებობს კიდე ეს დასკვნა. უბრალოდ მე მეუბნებიან, მე 25 აგვისტოს შევიტანე წერილი მაგ გაგზავნილი და იმის მერე მაგ უამრავი მიმოწერა, უამრავი სატელეფონო ზარი. აი ჩემს მერე ცირა გვასალია რომელსაც იმუშავამ თემაზე გარემოსდაცვითი ჟურნალისტია და მადლობა მას ესეთი კარგი სიღრმისეული სტატიისთვის რომელიც მან გამოაქვეყნა რამდენიმე დღის წინ. ძალიან კარგად იცის და მოგიყვებათ ამ თემაზე და გეტყვით რომ ასეც შეექნა პრობლემა, მასაც არ მისცეს ეს ინფორმაცია. დღესაც არ მაქვს მაქვს ეს ზეპირად მიღებული რომ ეს არის 27 ბავშვი, ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი 60-დან 27-ან ნახევარზე მეტი არის ესე იგი ტყვის ესე იგი მოწანული ტყვით, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, ტყვით იღებენ თან ყოველდღიურად იწამლებიან ტყვით. ეს იმიტომ რომ ცნობილია რომ თუკი წყარო არ მოცილდა დაბინძურების და თუკი არ ან ბავშვი არ გაიყვანეს იქიდან და ან თქვა ის დაბინძურების წყარო არ მოისპო, მუდმივად მოიწამლება ბავშვი და ადამიანი და როცა ბავშვზე ლაპარაკობ, ეს არის არ არის მხოლოდ ბავშვი, ეს არის მთელი ოჯახი. ანუ ოჯახები, რომლებიც ცხოვრობენ ამ ზონებში, არიან ძალიან ცუდღეში და მე დავამატებ რომ მარტო ტყვიაზე არ გვაქვს აქ ლაპარაკი, გვაქვს სპილენძე, რომელიც ასევე ძალიან მავნებელია და ისეთ შეუქცევად ზიანს აყენებს ადამიანის ორგანიზმს, რომელიც ვერაზუს ვერ ანაზღაურდება, იმიტომ რომ ეს შემდეგ მიდის ილექებად, ძვალში და ასე შემდეგ, რომ ეს ახლა უფრო სამეცნიერო თემაა და ამაზე ერთი ჩართვა გქონდა სხვათაშორის ჩვენ ექიმები ჩართეთ და ელემენტოლოგიც ჩართეთ და მშობლებს მივეც საშუალება რომ კითხები დაესოთ მათთვის საინტერესო. მოკლედ ბევრი რო არ გავაგრძელო, შემდეგი თემა თევზის სუნი, რომელიც ყველასთვის არის ძალიან სენსიტიური, ასე ვთქვათ, თელფოთისთვის და ყოველ სეზონზე უკვე 14 წელია ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა. თუმცა მეორეს მხრივ აქ მომუშავე ქარხნები არიან, რა თქმა უნდა, დამსაქმებლებიც არიან, ნუ ახ რაც არის არგუმენტი, რა თქმა უნდა, უნდა თქვა და ასეც არის რეალურად, მაგრამ ჩვენაც გავაკეთეთ პრაქტიკულად ამ 14 წლის მანძილზე არ ყოფილა, არც ამის შეთავაზება ყოფილა. უბრალოდ გამოვდიოდით, ვაკეთებდით აქციებს და არ ქონდა შედეგი. მე არ ვიცი ახლა რამდენად გვექნება ამ მხრივ შედეგი, ამ გზით, მაგრამ მე ჩავთვალე, რომ საერთაშორისო კომპანიას, აი არა ქართული, რომელიც იქ ჩამოვა და არ არის სანდო, რა თქმა უნდა, და ადვილად მოსყიდვადი და შეიძლება იყოს სულაც არენდობა ახლა ადგილობრივ მაკონტროლებლებს. ამიტომ საერთაშორისო მივახცეთ შეთანხმებას, რომ ამ 4 კომპანიასთან, თევზის ქარხნებთან, რომლებმაც უკვე გააფორმეს ხელშეკრულება ამ საერთაშორისო კომპანიასთან, რომელიც სეზონზე ჩამოვა და ჩაატარებს ეკოლოგიურ და ტექნიკურ აუდიტს და დადებს დასკვნას. ანუ ვის რა აქვს გასასწორებელი, ანუ საიდან მოდის და რა იწვევს თევზის სუნს და რამდენად აქვს გავლენა ამას გარემოზე და ადამიანზე. აი ამაზე რომ წამოყვნენ ეს ქარხნები, ეს იყო ძალიან ესეთი შედეგი ჩვენთვის და დღეს ჩვენ გვაქვს 4 ხელშეკრულება. უბრალოდ ერთ-ერთმა ქარხანამ ზღვის პროდუქტებმა წიწილაშვილის მინდა თქვა ამის გასაჯაროებაზე თქვა უარი. დანარჩენი ყველა ეტაპზე გვათანამშრომლონ და მადლო მადლობა მათ. მე ვფიქრობ, რომ სამი, ესე იგი სამი
ქარხანა თუ არის მზად ამის გასასაჯაროებლად და ესე იგი ამის გასაჯაროება რას ნიშნავს, რომ ის მზადა, ანუ პრობლემას აღიარებს და შემდეგ შეეცდება, რომ ის გაასწოროს. ანუ ამის მონიტორინგსაც მე შემდგომ ეტაპზე ჩვენ განვახორციელებ, რა თქმა უნდა თვითმმართველობასთან. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, ვინც არ უნდა გახდეს მერი თუ აი თვითმმართველობაში ხა საკრებულოს წევრი, აუცილებლად მოგვიწევს ამ თემებზე თანამშრომლობა და მე ჩემი მხრიდან ვარ მზად, რომ გეთანამშრომლოთ ამ საკითხებში და მოკლედ კიდევ წინ წავწიოთ ეს ჩვენი ასე ვთქვათ შედეგი და მიღწევა. ამიტომ არ უნდა მოვაშოთ და არ უნდა გავჩერდეთ. მე ჯერა და ახლა ყველაზე მაგრად ვარ დარწმუნებული, ძალიან იშვიათად ვარ ხოლმე ესე დარწმუნებული ჩემი საქმის ისტორიაში. Ну, იშვიათად შეიძლება არა, მაგრამ ეხლა გაცილებით მეტად ვარ და ზუსტად ვიცით ან რა უნდა რა გჭირდება და რა უნდა გაუკეთოთ ამ ბავშვებს, რო აი ამ კოშმარული სიტუაციიდან რომდენად თვითონ ვერ აღწევენ თავს, არათუ თვითონ შეუძლებთ არ შეუძლებთ თავის დაღწევა და არც მათ მშობლებს წასასვლელი წარსადა არ აქვთ და იძულებული არიან განაგძონ იქ ცხოვრება, სადაც ყოველდღე იწამლებიან. მათ ეუბნებიან არაკეთილ სინდისიერი ბიზნესმენები, აქვე მინდა ვთქვა, მე არ მეგონა, მე ძალიან ბევრ არაკეთილ სინდისიერ ადამიანს შევხვედრი ვარ ცხოვრებაში, მაგრამ აი ესეთ აი როგორ უტიფრად აი უტიფრად არაკეთილ სინდისიერებს, რომ როცა ეუბნებიან ადამიანებს, რომ ცუდად ვართ, ვერ ცხოვრობთ, აი ამ კვამში, რომელსაც ჩვენ ყოველდღე გვიგზავნიდნენ, მოსახლეობა გვაწვდიდა, თვითონ ზოგს ჩვენ ვიღებდით და ეხლა ჩემს მერე თენგო აჩვენებს იქ რა სიტუაცია, პატარა 3-4 წუთიანი ვიდეო რგოლიც გვაქვს. ეუბნებიან გადასახლდი. და ეუბნები, რომ ეს მათი ბრალი არა და დაბინძურების წყარო სხვაგან ეძიონ. ერთ ცოცხლად დაუცველ ოჯახს ისიც უთხრეს, რომ შენი შვილები იმიტომაც ცუდად, რომ ვიტამინები არ გაქვს, ვერ ასმევ ბავშვებს, იმიტომ რომ შენ არ გაქვს ამის საშუალება და ვერ ყვებავ წესიერად ბავშვებს. აი ამ დონემდე არიან დასულა ამ ადამიანებს. ეუბნები, რომ ჩემთან არ ითანამშრომლონ, ჩემთან არ ქონდეთ კონტაქტი, თორე მათ დასჯით ემუქრებიან. და კიდე ძალიან ბევრ ცუდ რაღაცას ეუბნებიან, ნუ არ მინდა ხა მის გამეორება, მე ვიცი რომ ძალიან კეთილ სინდისიერე და სწორად ვიქცევი და ბოლომდე მართლა დავპირდი მე იმ ბავშვებს, რომ აი იმ სიტუაციას აუცილებლად ვუშველი და მე უნდა ანუ ბოლომდე უნდა მივიყვანო ეს საკითხი, აი როგორადაც არ უნდა იყოს. მოკლედ ამას ჭირდება მოქალაქების ჩართულობა. მოქალაქების ჩართულობა ძალიან ბევრი რამე გააკეთა, მე მარტო ვერაფერს ვერ ვიზამდი. და ასევე აი აქ ჭირდება, როცა არაკეთილ სინდისიერია ბიზნესი, აი აქ ჭირდება ჩვენ ხელისუფლება, აი აქ ჭირდება კანონი და სამართალი. და უბრალოდ ჩვენი ჩართულობით მოქალაქებმა უნდა მოითხოვონ, უნდა დაიცვან, ამიტომ დავარქვით ამ პლატფორმას ფოთელების საკუთარი უფლებისთვის. თუ საკუთარი უფლების დაცვა არ იცი ან არ ისწავლე და ელისო კი არა ან ვიღაც პეტრე 100,000 არგიშველის არ გამოვა ეგ, შენ უნდა იყოს შენი უფლების სადარაჯოზე. და ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი საუბარი გვაქვს, როცა ხვდებით ხოლმე მოსახლეობასაც და მოკლედ ჩვენ შიდა შეხვედრები როცა გვაქვს. მოკლედ, ესე იგი, ამ ჩვენმა პლატფორმამ გაერთიანა ეს ადამიანები, რომელსაც ეს აწუხებს ეს პრობლემა და ვინც 10 წელზე მეტია ცხოვრობს ამ დამაბინძურებელ საწარმოებთან და საკუთარ ტყავზე ცდის მის მამნებლობას. ისინი ამ ხნის განმავლობაში იბრძოდნენ ხან ერთად, ხან ცალ-ცალკე, მაგრამ ყველა ბრძოლის ბოლო იყო ან დაპირება, აი ხა გვაცადეთ არჩევნები და აი ყველაფერი მერე მორჩება, ან პოლიციით მუქარა და ნუ დაშლა იქ აქციის. მოკლედ, ჩვენ პლატფორმამ რაც გააკეთა კიდე ეს არის, რომ აღნიშნული პრობლემები აქცია ნომერ 1 გადასაჭრელ პრობლემად ქალაქში და ამის აქტუალიზაცია ძალიან კარგად მოახერხა. და ისიც მინდა თქვა აქვე, რომ ამ წარმატებებთან ერთად ჩვენ მარცხებს გქონდა და წარმატებლობაც გქონდა, მაგრამ მარცხთან მარცხდებოდით, ხომ მიმარჯვებდით და ესე ვაგრძელებდით და არ გავჩერებულვარ.
მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა თუ იმედგაცრუებისა, ძალიან მწირი რესურსისა, მაინც ფიქრობ, რომ მოახერხეთ მაქსიმალური. თუმცა რაც გასასწორებელია, იმას აუცილებლად თან ვასწორებთ და თან გავასწორებთ კიდეც მომავალში და აი ჩემი შეხვედრის ძირითადი სათქმელი ახლა დღეს რა არის? რომ ფოჩე, არის ძალიან ბევრი ბავშვი. როცა ბავშვს ლაპარაკო, მე ოჯახებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ბავშვი გაცილებით მოწყვლადი კატეგორია, რადგან არის, მე ყოველთვის ცალკე ლაპარაკობ და ვიღაც არაკეთეს ინდისერმა ბიზნესმენმა ისიც კითხვა, რომ თქვენ ბავშვით მანიპულირებთ. არა, კი არ მანიპულირებთ, ეს არის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი ბავშვი ფოთში ცხოვრობს ჯანმრთელობისა და სიცოცხლის რისკის ქვეშ და მათ ჭირდება შველა. აი ეს არის ჩემი აი ამ შეხვედრის ძირითადი სათქმელი და მე ამის მოტანა მინდოდა თქვენამდე. მართლა ასეა და აი ხლა ამ ეტაპზე ჩვენ სრულიად დასაბუთებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ ჯანმრთელობას ყოველდღიურად ადგება შეუქცევადი ზიანი და სანამ ეს საწარმოები სტანდარტის დარღვევით ეწევიან საქმიანობას, ასე იქნება და აი ეს არ უნდა დაუშვათ და ეს აუცილებლად შესაძლებელი. მოკლედ მე ეხა ძალიან არ მინდა რომ გამიგზელდეს და მე აი ეხა სიტყვას ანუ გააგზელებს უფრო სწორად ამ ჩემს საუბარს ჩვენი პლატფორმის წევრი თენგო ტაბატაძე. თენგო არის რა ვიცი აი შეუცვლელი ანუ თანამშრომელი, სწავლობს ხათაშორის გერმანიის ლოიფანას უნივერსიტეტში, დიგიტალური მედიის ბაკალავრია, ეხლა ჩამოსულია ფოჩი და ფოჩი ამ ეტაპზე, მაგრამ ზოგადად იქიდან ვეხმარება. მოკლედ მე მოდი თენგოს გადავცემ სიტყვას და შემდეგ უკვე ცირას დაველოდოთ. თენგო, ხო გესმის ჩემი? ვაიმე, შუქი ჩაქრა მწერს მოუწერია. აა, ესე იგი ფოთშია და ფოთში სადღაც შუქი ჩაუქრა. კარგი, მოკლედ ალბათ სადღაც შუა ამაშია, შეიძლება მოვიდეს შუქი და მირეკავდა კიდეც. მოდი ცირას მოусმინოთ, იმიტომ რომ ცირა მუშაობდა ბავშვებთან, ბავშვების თემაზე და გამოაქვეყნა სიღრმისეული სტატია და ძალიან მოკლედ მეტყვის რა სირთულეებს წააწყდა და გისმენთ ცირა. მოგეცამებით ყველას, დიდი მადლობა ელისო. გესმით ხო ჩემი ხმა კარგად? ძალიან ბევრ პრობლემაზე ილაპარაკა. ძალიან ბევრ პრობლემაზე ილაპარაკა ელისომ და დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულ მათგანს უბრალოდ იმდენი არის ეს პრობლემა, რომ თითოეულ მათგანს რო ჩაუღრმავდეთ, ალბათ 10 წელი არ გვეყოფა, რომ ყველა გამოვასწოროთ ან გამოსწორების გზაზე დავაყენოთ. მოკლედ მე შევეცდები, რომ კონკრეტულად ვილაპარაკო იმ სტატიაზე, რაზეც ელისომ ისაუბრა. ეს ეხებოდა ბავშვების სისხლში მძიმე მეტალების აღმოჩენას, მათ შორის ტყვიას, იმიტომ რომ ელისოს მიზანი იყო, მე როგორც ვიცი, ტყვიის აღმოჩენა კონკრეტულად, მაგრამ აქ ბავშვების სისხლში აღმოჩნდა სხვა მეტალებიც, როგორც ელისომ თქვა, ესენი არის პილენძი, თუთია და რომელიღაცა კიდე სხვა ლითონი, რომელიც არ იყო ესე ვთქვათ იმდენად ხშირი როგორც ტყვია, მაგრამ ნუ ესენიც იყო გადაჭარბებით. შეგახსენებთ, რომ ზოგადად ვინც არ იცის, ეს ყველაფერი დამტკიცდა სამი სხვადასხვა კვლევის ფარგლებში. ერთი იყო ის კვლევა, რომელიც ელისომ, უფრო სწორად ორი კვლევა, რომელიც ელისომ გააკეთა, ორ სხვადასხვა, ესე იგი ბიოლოგიურ ნიმუში, ეს იყო სისხლში და თმის ნიმუშებიდან და ელისოს ამ კვლევის შემდეგ, როცა გარკვეული მონაცემები წამოვიდა, რომ რეალურად ელისო რასაც ამბობდა ჰიპოთეზით, ნამდვილად ეგრე აღმოჩნდა, ანუ ბავშვების სისხლში ნამდვილად იყო ტყვია, ანუ ორგანიზმში როგორც სისხლიდან ასევე თმის ღერებიდან გამოჩნდა ეს, მერი ფოთის მერიამ გამოაცხადა ტენდერი
რომლის ფარგლებშიც ესე იგი 104 ბავშვს ფოთში ესე იგი აუღეს სისხლის ნიმუშები და ჩვენ სწორედ ახლა ამ დოკუმენტზე ჩემი სტატია ზუსტად ამას ეხებოდა ჩვენ გვინდოდა გვენახა ეს დოკუმენტი რომლის ესე იგი შექმნაშიც ფოთისმერია ანუ ჩვენმა ბიუჯეტმა ადგილობრივმა ბიუჯეტმა გადაიხადა თანხა ეს არის დაახლოებით 40000 ლარამდე თანხა 104 ბავშვის გამოკვლევაში და ეს ჯერჯერობით არ არის საჯარო. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, როგორ არის ვთქვათ, დეტალი, რაზეც შეუძლიათ იგივე პოლიტიკოსებს, ასე ვთქვათ, უფრო მექანიზმად გამოიყენონ და შეეცადონ, რომ გამოითხოვონ ეს კვლევა, რომელიც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დაფინანსებით, ესე იგი, შედგა, მაგრამ ჯერჯერობით არ არის საჯარო. მე რა გზა გავიარე, ესე იგი, როგორ ჟურნალისტმა რომ მომეპოვებინა ეს ინფორმაცია, მე დავკავშირდი ფოთის მერის ჯანდაცვის სამმართველოს უფროს, რომელმაც მითხრა აგვისტოს ბოლოს, რომ ეს დოკუმენტი, კი არა და ეს რეპორტი საჯარო იქნებოდა ფოთის მერის ვებგვერდზე, ასევე საჯარო იქნებოდა საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე, ანუ NCDC-ის ვებგვერდზე, მაგრამ როგორც ვიცით, ეს ესე იგი კვლევა ჯერჯერობით საჯარო არ არის. მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა და პრინციპული ამბავია, რომ შევეცადოთ ყველა ერთად, რომ ეს კვლევა მოვიპოვოთ. მე სიტყვიერად ბევრი პრობლემა იყო, აქ არ მინდა მე ახლა სიტყვა გავაგზავნო, ძალიან კონკრეტულად შევეცდები, რომ ესე იგი მოუყვე რა პრობლემის შემთხვევა მე სტატიაზე მუშაობის დროს. ერთ-ერთი იყო მაგალითად ეს კვლევა რო შეუკვეთ, ეს მაგალითად რა მეთოდოლოგიით ჩაატარეს ეს კვლევა, ანუ ქონდა თუ არა ვინმესთან კონსულტაცია მაგალითად იმასთან დაკავშირებით, თუ რა მეთოდოლოგიით უნდა ჩაეტარებინათ, სად უნდა აერჩიათ ბავშვები იმისთვის, რომ ეს კვლევა მეტნაკლებად წარმომადგენლობითი ყოფილიყო, ანუ აი რა კვლევის მეთოდოლოგია, რა დიზაინით გააკეთეს ეს კვლევა. ესეც ესე იგი დარჩა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში გასაჯაროების მიღმა. ანუ ჩვენ ადგილზე, ანუ ჩვენ წავაწყდით უკვე ძალიან სერიოზულ მნიშვნელოვან ფაქტზე გაუმჭვირვალობას, ხო, ეს ეხება ბავშვების ჯანმრთელობას და როგორც ელისონ თქვა, დიდად სავარაუდოდ ეს შეიძლება ტყვიის მაღალი კონცენტრაცია იყოს მოზრდილებშიც, იმიტომ რომ როდესაც ოჯახის ერთ წევრს აქვს, სავარაუდოდ ეს წყარო ერთი და იგივეა, რასაც რის წინაშეც არის როგორც ბავშვები, ასევე სხვა ოჯახის წევრები და სავარაუდოდ და დიდად სავარაუდოდ ჰიპოთეზის დონეზე ჩვენ დღესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პრობლემა ბევრად მასშტაბურია, ვიდრე მხოლოდ აი ამ კვლევით ჩანს, ესე ვთქვათ, თუმცა ჯერ ესეც კი არ ვიცით რა ჩანს. ახლა როცა ვამბობ ჩანს, მე იმას გულისხმობ, რომ როცა მე დავუკავშირდი ფოთის მერის შესაბამის სამსახურს, ანუ ჯანდაცვის სამსახურს, მათ მითხრეს, რომ 104 ბავშვიდან ელისო სხვა მონაცემებს მიტყვეს, მე სხვა მონაცემებს, მაგრამ მე რას მითხრეს, მაგას ვამბობ, 94 ბავშვის შემთხვევაში გადააჭარბა სრულად დასაშვებ კონცენტრაციას, თუმცა მე ორი დღის წინ მითხეს 37 ბავშვი, ხო, აი ჯერჯერები. Ну, აი ანუ ესე არ ვიცი, შეიძლება მომალში კიდე აიწიოს და 40 გახდეს, ანუ მოკლედ არ გვაქვს ინფორმაცია აი ბავშვალობაში პრობლემას. ხო, ხო, ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს კვლევა ვნახოთ, ანუ რა არის ეს, ანუ რამდენ ბავშვი არის, რა მეთოდოლოგიით ჩატარდა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, მინდა თქვენ ყურადღება გავამახვილო ასევე ტყვიის სახელმწიფო პროგრამაზე, რომელიც ასევე მე სტატიაში მქონდა ნახსენები და ანუ აღწერილი მაგ რა არის ეს ტყვიის სახელმწიფო პროგრამა. მე ვთხოვ ანუ ყველას, ვინც გვესწრება ახლა მათ შორის პოლიტიკოსებიც, ვინც არიან და მერობის კანდიდატები და საკრებულოს წევრობის კანდიდატები, ეს ფონდში ცირა გაწვეტინე მარტო ფედა მე ნაციონალურ მოძრაობიდან ორ ადამიანს და ეხა დამირეკა მან მოკლედ ფოჩი გათიშულია რაღაც ნაწილში შუქი არ აქვს და ეთყობა ლეპტოპებზე იყო ნაწყობილი და ვერ შემოვდის ხო და იქნებ რაღაც მომენტში შემოგვიერთდნენ და ნუ თავდაპირველად მაშინ მოუსმენთ ისედაც ესე მქონდა დაგეგმილი და იქნებ ჩაიგდო შუქი მადლობა ბოდიშ დაველოდოთ ანუ თუ რას მეუბნები
არა, მე მოგაწოდეთ ინფორმაცია, უბრალოდ რო აი ფოჭი, აი თენგოც ჩვენი ისა, იმიტომ შუქი არ არისო და კანდიდატებმაც მომწერეს რომ შუქი გაგვეთიშავ, ანუ ფოჭი სადღაც რომელღაც დიდ უბანში შუქი არ არის როგორც ჩანს. კარგი, არა თბილისშიც არ გაითიშა. ხო და ესე იგი, რას ვამბობდი, ტყვის სახელმწიფო პროგრამაზე, ტყვის სახელმწიფო პროგრამა მუშაობს, მაგრამ აგარი მთავარი ერთ-ერთი პრობლემა კიდე რაც გამოიკვეთა, რომ მშობლების დაბალი ცნობიერება, ის რომ ამ პროგრამაში რომ ჩაერთოს მოსწავლის მშობელი, უნდა მისცეს რეფერენსი ექიმმა და რამდენიმე кейსი იყო ელისოსგან ვიცი მე, რომ მშობლებს ჰქონდათ პრობლემა რომ რეფერენსი მიეღოთ იმისგან, ექიმისგან, ექიმი კიდე ამბობს რომ ანუ ზოგჯერ ექიმ შეუძლია უთხრას თქვას რომ ტყვის არსებობას თქვა თუ არის ის დაბალი კონცენტრაციით არანაირი სიმპტომი არ აქვს და მოკლედ მთელი რიგი პრობლემები აქვს ამ ტყვის სახელმწიფო პროგრამას იმასთან დაკავშირებით თუ როგორ მუშაობს ის რეალურად. მაგრამ თუნდაც ძალიან კარგადაც რომ მუშაობდეს, აქ არის ასაკობრივი შეზღუდვა. ხუთვა. ანუ ტყვის სახელმწიფო პროგრამაში შეუძლია ჩართვა 0-დან 7 წლამდე ბავშვებს, მაგრამ იმ ბავშვებში თუ ახალგაზრდებში, რომლებიც ელისონმაც გამოიკვლია და რომლებიც ფოთის მერის მიერ შეკვეთილ კვლევაში იყვნენ მონაწილეები, არიან 7 წელს ზემოთაც. შესაბამისად, აღდგება საკითხი ის, რომ ანუ 7 წელს ზემოთ ბავშვების კვლევა, სავარაუდოდ ისევ ფოთის მერიამ უნდა დააფინანსოს, ან სხვა ფინანსური რესურსები უნდა მოიძებნოს ამის, ესე ვთქვათ, და საკმაყოფილებლად. ხო, მე მგონი მეტნაკლებად ეს იყო, რის თქმაც მინდოდა, კიდე დავამატებ. ხო, კარგი, ცირა, ჩვენ დამატების საშუალება გვექნება, იმიტომ რომ ერთი რაღაცა კიდე დავამატებ. შემოვიდეს კანდიდატი გველოდება. ხო, კარგი. კი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა ჩემი მოსმენისთვის და მე აქ ვარ, თუ რამე კითხვები გექნებათ, მე ვაგრძელებ ამ თემაზე მუშაობას და უფრო სიღრმისეული სტატიების მომზადებასაც. დიდი მადლობა. მადლობა, ასეც საინტერესო. ასე საინტერესო რომ გაგვაცანეს მე კიდე მეორე მხრიდან. ეხა მე რომ სკანდატი ბატონი გიგიუგლო ხედავ არის შემოგვერთდა და მადლობა მინდა გადავხოთ რომ ჩემო წავ მიიღო და ესე იგი მე რა მინდა იცით გითხრა ყველა კანდიდატს რომ ეს ურთიერთობა ხო ალბათ გაგრძელდება და არ იქნება თქვათ გამერების შემთხვევაში არც ერთ მათგანთან არ მექნება თქვათ ესეთი მარტივი და მდორე ურთიერთობა აქამდე არ მქონია და მით უმეტეს ეხლა ესეთი პრობლემები როდესაც ჩამთავრდება ეს არჩევნები და ჩაივლის ეს გამარჯვების სიხარული და ასე შემდეგ დაიწყება ეს ყოველდღიური პრობლემები ისევ და შვიდი ცხოვრების საშუალება არ მაცხოვრებლებს არ გვექნება და არც ვინც არ უნდა გახდეს მერი ნამდვილად არ ექნება. ამიტომ დღეს ძალიან კარგია რომ ეს წრება და სხვებიც ალბათ შემოგვერთებიან და მინდა ყოველას უნდა მოსახლეობას უნდა რომ მოისმინოს და რა როგორ ხედავენ ისინი პრობლემის გადაჭრის გზას. ანუ მათი ხედვა რო გაგვაცნო, მათ ექნებათ ამისთვის საკმარისი დრო. ესე იგი ზოგჯერ შესაძლოა ვიღაცას უნდა ამის მოგვარება, მაგრამ იმდენად ცენტრალიზებული არის თვითონ სისტემა, რომ შეიძლება არ იძლევა რაღაცის გაკეთების საშუალებას და რაც უნდა გულით უნდოდეს ადგილობრივ თვითმმართველობას, შესაძლოა ვიღაც კონკრეტულ ადამიანებს უბრალოდ უბრალოდ ვერაგვარებენ ამას და მაგრამ მინიმუმ ხალხის გვერდში დგომა და ცენტრალური ხელისუფლების მოთხოვნა მაინც უნდა იყოს პრიორიტეტული და არ უნდა იყოს ისე რომ აი ეხლა ეს გადაგვაგვარებინეთ ეხლა ეს არჩევნები და მე აი ეს დაპირები ტყუილ დაპირებებს არ უნდა აძლევდნენ ხალხს. ამიტომ სიამოვნებით მოუსმენ ეხლა ბატონ გიგის აი რას პირდება ეს კონკრეტულად რა აი გახდა მერი დაჯდა კაბინეტში და იწყებს პრობლემის მოგვარებას რას გააკეთებდა აი პირველი სამი ნაბიჯი მაინც რო გითხას გისმენთ. მოგესალმებით, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. დაჯდა კაბინეტში პირველი რაც არ უნდა გააკეთო ეგ არის ნუ ხო ფიგურალური ნათქვამია ბუნებრივია ხა შტომაც მოგიწევს მაგრამ
მე არც თბილისში ყოფილვარ, ვთქვათ, კაბინეტში მჯდომარე მერი და მით უმეტეს არც საკმაპირებ. პრობლემებს რაც შეეხება და ასე ვთქვათ, კონკრეტულად შევეცდები ჩამოვთვალო. ფოთის ეკოლოგიური პრობლემები შეგვიძლია დავახარისხოთ და პრინციპში სამ ჯგუფად ჩამოვთვალოთ. პირველ ჯგუფი ეს არის პორტიდან წარმოსული პორტის გარშემო მაცხოვრებელი ადამიანების ჯანმრთელობის პრობლემები. ამას ჯერ ჩამოვაყალიბებ და მერე უკვე დეტალებში შევავ. მეორე პრობლემა ეს არის კანალიზაციის ჩადინება ზღვასა და პალიასტონში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს ეკოლოგიური თვალსაზრისით და მესამე ეს უკვე გადაღებული თევზის სუნის პრობლემა, რომელიც სუნის პრობლემა კი არ არის, ანუ მარტო მათ ბუნებრივია ისედაც მოსახლეობას აწუხებს, ასევე კონკრეტულ ეკოლოგიურ პრობლემებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს სუნი წარმოიშვება აი ნარეცხი კაფშიას წარმოების შედეგად მიღებული სითხის უკონტროლო ჩადინებით რიონსა და ზღვაში და შესაბამისად იწვევს იმ პრობლემებს, რაც ოქტომბრიდან განსაკუთრებით ქალაქის ცენტრს აწუხებს ხოლმე. ეს სამი ძირითადი პრობლემაა ჩემი აზრით და მათი მოწესრიგების რესურსი არსებობს თუ მიუდგებით გონივრულად, მიუდგებით მკაცრად და მიუდგებით საქმეს სამართლიანად. დავიწყებ კანალიზაციის ჩადინების საკითხით. კანალიზაციის ჩადინების საკითხი პირდაპირ არის დაკავშირებული უთავბოლობასთან, თავმოუდმელობასთან, უპასუხისმგებლობასთან პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ და ერთმანეთის გადაბრალებასთან. როდესაც მოზიდული არის თანხები, როდესაც პრინციპში მთავარი თემა, ანუ თანხის აკუმულაცია მომხდარია, ის რომ სულად ენით აუწერელია და გაუგონარია, რომ ეს თემა იწელება, სხვა შორის ამას წინ იყო ძალიან ესეთი შემაძრწუნებელი სიუჟეტი რადიო თავისუფლების მიერ გაკეთებული, რომელიც თავარ არხზე გავიდა თუ არ ვწდები, იქ მუნიციპალური განვითარების ფონდის პროექტებზე იყო საუბარი. ცნობილია, რომ ფოთშიც მუნიციპალური განვითარების ფონდი აწარმოებს ამ საქმეს და 300,000 მილები უბრალოდ გადაყრილია, იმიტომ რომ ჩადეს და არასწორად ჩადეს. მე რა აღმოაჩინეს, რომ ფოთის გრუნტი არის განსხვავებული, ისმის ხმა აღარ გაიცშა. ისმის ხმა. ისმის, კი. დიახ, მე რა აღმოაჩინეს, რომ თურმე ფოთში განსხვავებული გრუნტია ვიდრე თქვათ სენაკში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და 22 წლამდე გადაიდო ის საქმე, რომელიც შარშან უნდა დასრულებულიყო. ეს იწევს ასევე ცნობილია, რომ 12-ში თუ არ ვწდები დასრულდა მალთაყვის იმის ცენტრი, ესე იგი მიმღები ცენტრი, ესე ვთქვათ, ანუ რომელიც არ არის დაერთებული, იმიტომ რომ სისტემა ბოლომდე არ არის მიყვანილი. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ მაშინ, როდესაც თანხები მოზიდულია და მინდა გითხრათ, რომ თანხის მოზიდვა ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურაზე, რაც წყალარიღებას, კანალიზაციის და გამწმენდ ნაგებობებს ეხება, მოგითხარით, აგერ მალთაყვის გამწმენდი ნაგებობა 12 წლიდან გამზადებულია, რომ ესე ვთქვათ, მიიღოს და ექსპლუატაციაში შევიდეს, მაგრამ ექსპლუატაციაში ვერ შედის, იმიტომ რომ დანარჩენი სამუშაოები არ არის ბოლომდე მიყვანილი. ჩვენ გვიხარია, რომ ყველას, რომ UNESCO-მ პალიასტომის ტბა აღიარა, მაგრამ გვავიწყდება, რომ პალიასტომში ღია წესით მიდის ჩადინება კანალიზაციის, რაც ერთ-ერთი პრობლემაა. რაღაც თემას ვარ გადავხვით, ჩვენ ესე იგი ვეხებით მხოლოდ ხარისხის კი ბატონო. დაბინძურების მაშინ ესე იგი თევზის სუნით, თქო უნდა და კი ბატონო, კანალიზაციაზე არის პრობლემა, მაგრამ აი კონკრეტულად აი ჰაერის ხარისხზე და დაბინძურებაზე თქვენ რას გააკეთეთ, როგორ წარმოგიდგენთ? კარგი, მაშინ ეს პირველი თემა არის უყურეთ ნავსადგური, მეტალურგიული, სპილენძის კონცენტრატი, ცემენტის ქარხნები, მათ შორის ბევრს არა აქვს
ბევრს არ აქვს, რა, ბევრს რამდენიმე მათგანს არ აქვს, გეზეშეც კი არ აქვს, აი მის გარეშე საქმიანობენ და სტანდარტის დაუცველად საქმიანობენ. და თქვენ აი რას გააერა, რისი გაკეთება შეგიძლიათ? აი აი კარგი, ახან საინტერესოა. დიახ, რა თქმა უნდა, მე უბრალოდ მე მეგონა ასე ვთქვათ, ის პრობლემები რაც ეკოლოგიასთან დაკავშირებულია. დიახ, საინტერესოა, მაგრამ რა არ აღწდეთ მესმის. მე უბრალოდ მეგონა რომ სამივე თემ, ანუ იმ თემები რაც ზოგადად ჩამოუთვალე. Ну, მოკლედ ამ თემას მაშინ აღარ გავაგრძელებ, აქ უბრალოდ ეს მას ჭირდება ნორმალური პატრონი და სამუშაოების ბოლომდე და ხარისხიანად მიყვანა, ზედამხედველობა და სტრაფი დასრულება და მერე მოასფალტება, რაც ჩემი პრიორიტეტი იქნება და გავაკეთებ ამას, რაც შეეხება მაშინ ძალიან კონკრეტულად მთელი ამ თევზის ჭერის ესე ვთქვათ და მისგან გამომდინარე პრობლემებს. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ სულიად აბსურდულ და გაუგონარ სიტუაციაში არის ქალაქი ფოთი, ფოთი რომელიც ცნობილია თევზჭერით და საზღვაო ქალაქია და აქ წესით, რა ვიცი, ყველაფერი დაკავშირებული არის მათ შორის თევზის რეწვასთან. თევზის ბაზარიც კი არ არის, მაგრამ სამაგიროთ არის თევზის სუნი. და როგორც გითხარით, ეს პირდაპირ ჩადინება ხდება წყალში, აი იმ ხსნარის თუ იმ სითხის, რომელიც იწვევს ამ სუნს და ეკოლოგიურ სიმძებს. მან ისევე როგორც სხვა დანარჩენ საკითხებში პირდაპირ გეტყვით და მეორე ეს არის პრობლემა, რომელიც ასევე პორტიდან არ დაკავშირებული, ეს არის ჯავახეთის ქუჩა და ჭავჭავაძის ქუჩის ბოლო. პრობლემა არის აქაც უპატრონობა, მარტივად გეტყვით. მაგალითად, მე რო გავხდი ქალაქის მერი თბილისში, ეს 2005 წელი, წყალკანალის სტატისტიკა ამოვიღე და წყალკანალის სტატისტიკაში ნახეთ შემდეგი რაღაცა, რომ ყველა დიდი ქარხანა არ იხდიდა წყლის გადასახადს და არ იცავდა იმ სტანდარტებს, რა სტანდარტიც იყო აუცილებელი, მინიმალურ სტანდარტზე იყო მასში მეტომეტეს ლაპარაკი. გამოსავალი მანდ არის ერთი, კანონის განუხრელი აღსრულება. ის რომ სპეკულაცია იმ თემაზე, რომ ეხლა მე დავხურავ და ადამიანები უმუშევრები დარჩენენ, ეს არის ამ მე პატრონების ჩვეულებრივი სპეკულაცია. ამას გამოსავალი როგორ არის? გამოსავალი არის ერთხელ გააფრთხილებ, ერთხელ და მეორეჯერ ადგები და დავიკავ. და მესამეთ ყველაფერს გააკეთებენ იმას, რაც სტანდარტით მოეთხოვება. არაფერი სხვა გამოსავალი არ არის. გამოსავალი სიტუაცია ასეთ მდგომარეობაში არის, იმიტომ რომ ვიღაცები არიან თავხედა, ვიღაცები თავხედობენ და განცდა აქვს, რომ ისინი არიან კანონზე წესზე და ხალხზე მაღლა. როგორც კი ეს ადამიანები მიხვდებიან, რომ თამაშის წესები შეიცვალა, რომ კი ბატონო, მეგობრებო, აკეთეთ ფული რამდენი ძგინდა, მაგრამ ქალაქს ეს ტვირთად კი არ უნდა დააწვეს და ქალაქელებს ტვირთად კი არ უნდა დააწვეს. არამედ აკეთეთ ფული ისე, რომ არ შეაწუხოთ ადამიანები, პირიქით შექმნათ სამუშაო ადგილები, მაგრამ სხვები არ უნდა დაზიანდნენ, ქალაქი არ უნდა დაზიანდეს, ქალაქის იმიჯი არ უნდა დაზიანდეს. ჩვენ სპეციალური კვლევა ჩავატარებინეთ, რას ფიქრობენ დანარჩენ საქართველოსში ფოთზე. და პირველი, რასაც ფიქრობენ, სამწუხაროდ ძალიან ცუდი სტერეოტიპებია, 10 წლეულებით დაგროვილი სტერეოტიპები, რომელიც ჭისაჭიროებს სწორ მუშაობას იმისათვის, რომ ჩვენ ეს სტერეოტიპები დაუძლიოთ. სხვა შემთხვევაში ვერც ტურისტს ვერ მოიზიდავ და ვერც ეკონომიკას ვერ განავითარებ. თუ ადამიანებს შენ თანამოქალაქეებს დანარჩენ საქართველოში ექნებათ ის წარმოდგენა, რომ აქ არაფერი არ ხდება, აქ მხოლოდ თევზის სუნია, აქ ქალაქში პორტია, რომელიც დაკავშირებულია რაღაცნაირად ბიუროკრატიასთან ან კორუფციასთან, თუ ესეთი წარმოდგენები ექნება საზოგადოებას, ბუნებრივია ჩვენ წინ ვერწავოთ და მერის პრიორიტეტი სწორედ ეს უნდა იყოს. მარტივად არის, უწესრიგობა არის, ხო? არიცავს წეს, არიცავს კანონს, არიცავს პორტი წეს. კი ბატონო, ეხლა თქვენ მეტყვით, რომ მერი რა შუაშია? მერი რა შუაშია და თავში? ჩვენ შევდივართ მთლიანად იცვლება ქვეყანაში და ვინც ამას გრძნობს და დამეთანხმებით, რომ ცვლილებების ზღვარზე ვართ, ძალიან დიდი ცვლილებები მწირდება და მათ შორის ინსტიტუციური. ქვეყანა აღარ იჩევს პრეზიდენტს, აღარ იჩევს აი ამ გაქსუებულ მაჟორიტარებს, რომელიც ფეოდალებად გადაიქცნენ, ამიტომ მთელი პასუხისმგებლობა პირველ რიგში პოლიტიკური გადავა მერებზე. მერები იქნებიან და განსაკუთრებით დიდი ქალაქის მერები იქნებიან და მნიშვნელოვანი ქალაქის მერები იქნებიან, იმ პოლიტიკურ პასუხისმგებლობა მათი გაატკეცებული იქნება. ეს ბუნებრივად გამოიწვევს, რომ მთლიანად გადაიხედება ბიუჯეტის მოწყობის სისტემა, ეს ბუნებრივად, ეს კოალიციური მართვა ცენტრში ბუნებრივად გამოიწვევს რეგიონალიზმის განვითარებას, მაშინ როდესაც მერები იქნებიან ყველაზე პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი გოლი პოლიტიკური პასუხისმგებლობის. ამიტომ არ გააკეთებენ,
არ გააკეთებენ და ქალაქი ადგება და დადგება და არ გაუშვებს მათ ტრაილერებს და მოუწევს მერე ყველას გაკეთება იმ კანონის და წესის დაცვა, რომელიც არის მინიმალური მოთხოვნა იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ ნორმალური თანაარსებობა. მე რა თქმა უნდა, სულაც არ მინდა, რომ ესე მოხდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ პორტთანაც მოვილაპარაკეთ, მიუხედავად იმ არეულდარეულობისა, რაც ახლა იმ პორტში ხდება, სამწუხაროდ კაცი შვილი პატრონს ოვერცნოთ, სულაც სამარცხინო რაღაცა იყო. ერთმანეთს რომ დააპირისპირა ამ ქართულ მაოცნებამ, ისა რა ქვია, ანაკლიისა და ფოთისპორტის, ანაკლიის ვერ გაკეთდა და ეკოლოგიური კატასტროფა მივიღეთ ანაკლიაში და ფოთისპორტიც ვერ ხვდება, საით უნდა განვითარდეს, როგორ უნდა განვითარდეს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ქაოსის, უწესრიგობის და კორუფციის შედეგი. მეტი სხვა არაფრის შედეგი არ არის. შეუძლებელია ფოთში ეკოლოგიური პრობლემა იყოს. 60 და ოაზისი აქ და არც ისე დიდი სამრეწველო ისინია, რა ქვია, გუგუნი აქ, რომ ის რა ქვია, ოზონის შრის და დამაზიანებელი CO2-ს გამოყოფა ქონდეს. აქ არის უპატრონობა, უწესრიგობა და ზოგზოგიერთი ადამიანის მხრიდან თავხედობა, რომელიც ისინი ფიქრობენ, რომ აქ ყველაფერის უფლება აქვს. შეზრდილი არის ადგილობრივი ბიუროკრატია და ადგილობრივი ხელისუფლება და ოლიგარქია, ამას ხია ოლიგარქები და რამდენიმე ოჯახი აკონტროლებს ადგილობრივ მართველობას, რომელიც ხმას ვერ იღებს და მათ დაკვირდა ცეკავს. ეს არის პრობლემა. მეტი არაფერი პრობლემა არ არის. ანუ ის დაგინათ, რომ თქვენ არ შეეზრდებით და ანუ არ მე აქ არავისთან ვალ და არავისთან მე აქ არავისი ვალდებულება მე აქ არ მაქვს, რა თქმა უნდა, არავის არ შევძილა და არ წაროდი. შევეძები და ის რაც არის წესი და რაც ჭირდება ქალაქს, ამას ჩვენ გავაკეთებ. ეს გაკეთებადია, ამის გამოცდილება მე მაქვს. ზუსტად ის გამოცდილება მაქვს, რაც დღეს ჭირდება ყველაზე მეტად ფოთს, ანუ ჭირდება ის, რომ აი ეს აბლაბუდად ქცეული, 10 წლეულები ჩაბუდებული რაღაცა ურთიერთობები, კავშირები და აი ესე შემდეგ კარტელები და გარიგებები დავშალოთ და ავაწყოთ ურთიერთობები ისე, რომ ქალაქი არ ზიანდებოდეს და ფოთი არ იყოს ქალაქი, სადაც ფულს აკეთებენ, მაგრამ ფულს არ ხარჯავენ. აი ეს არის შესაძლებელი და ეს აუცილებლია. შეიძლება. დიახ, რა თქმა უნდა. ანუ თქვენ 2010 წელს არის გაცემული ერთ-ერთი საწარმოზე, რომელიც ძალიან დიდ დარღვევებით მუშაობს დღესაც. მერე რახან 2010 წელს არის რა ამერ. არა, არა, სხვა რამე. გარემოზე ზემოქმედი შეფასების დოკუმენტის გარეშე, რომ აშენებინ, ანუ არ მოთხოვეს და ისე აშენებინეს და დღესაც ახლა როცა მივდივარ და ველაპარაკებით, აი მას გეუბნები, რომ ჩვენ განთავისუფლებული ვართ ამისგან და არავისგან არ არის განთავისუფლებული ეს. ხო, მოკლედ ახლა ეს შეიძლება რომ გასწორდეს კიდე სხვა თემა, მაგრამ ეს თავის დროზე ვიღაცამ დაუშვა და აი ეს იყო ეს პრობლემა. მოკლედ იმის თქმა აქცენტი თუ ის არის რომ 2010 წელს მე ვიყავი ერთი წუთი მე ვიყავი თვითმართველობის წარმომადგენელი, მე ვიყავი თბილისის მერი და გარემოზე ზედამხედველობის გეშეზე თუ არასწორედ ვიღაც ამ გაცა, იმან უნდა აგოს პასუხი და მოეთხოვება ყველას პასუხი. აქ არის გონივრულობისა და ჯანსაღი აზრის ფარგლებში საუბარი იმაზე. მერე რა რომ მინისტრის ბრძანებით მერე ახლა 10-ზე აი იმის მაგასული მერე თქვენ მერე და გონიათ რომ ის არის მაგ პასუხი რელევანტურია 10 წლის თავზე, რომ მაშინ არ მომხოვდება ეს პრობლემა. არა, მაგას ეს არის. ეს არის ამის ვალუტი, რა თქმა უნდა, ამათ შეეძლოთ ამის გასწორება და რა თქმა უნდა, ამათ და იმაძე არა. მაგრამ იმი მე მის მომდა რომ მაშინაც, ხო, მაშინაც არასწორი ინსტიტუციური მოწყობის პრობლემა. რა თქმა უნდა, ახლა მე რა გონია, არ ვიცი რომ რაღაც არასწორი შეიძლება, აბა როგორ შეიძლება ეს ამოვარდნილი 9 წელი კი ვერ იქნებოდა. რაღაცა მაშინაც არასწორი გაკეთდა, მაგრამ როდესაც საუბრობ ჩვენ ხელისუფლებაზე, რომელიც უკვე 10 წელიწადია და მესამე მერსი წვლის აქ და მერვე თუ მეცხრე პრემიერ-მინისტრი წვლის, საუბარი რაღაცა 10 წლის წინანდე დარღვევაზე არარელევანტური მაჩვენ, თორე ვინც გააფუჭა, უნებრივია რა მნიშვნელობა აქვს ჩემი მინისტრი იყო თუ სხვისი მინისტრი იყო. თუ ახლა თქვენ პასუხს მემთხოვთ თბილისის მერს, გარემოს დასის ინფორმაციის გაწოდება. კი, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ესე იქნებოდა. იმიტომ ახლა უბრალოდ ასეთივე წარმატებით შეუძლია თქვას ამჟამინდელმა თვითმფრინავ წარმოადგენლმა, რომ მე რა შუაში ვარ, თუ ის წოდავს, კი, რა თქმა უნდა, პასუხისგებაში. აი, მე აი ეს აი მაგაში უკვე ვერ გეთანხმები. არა. თუ შეიძლება ერთი. ეს ესე, ვერ იტყვის, ვერა. მე თქვენ მე ხვა თუ გავხდები მერი და დარწმუნებულა გავხდები რა გონია თქვენ ახლა იმას დავიწყებ გადაბრალებას ეს დღესაც ახლა MDF-ს რო აბრალებენ და ერთმანეთში პიპოქსო თამაშობენ იმიტომ არის გადათხრილი მთელი ქალაქი
მუნიციპალური განვითარების ფონდი მე არ მეხება. აგერ ეხლა იმის რა ქვია, ამის ტორნადომ გადაუარა აჭარის ქუჩას, ერთობის ქუჩას, იქ ნაბადაში, იქიდან მოვდივარ, არის 40 წლის წინ ნანდელი ბოძები იმისი, რა ქვია, სატელეფონო კავშირის, რომელიც ტელეფონი აღარასდროს სელის ტელეფონები რო იყო. გადახრილია ნახევრად, შემდეგ ხაზზე შეიძლება ეს ბოძები წაიქცეს და ვიღაცა დააზიანოს. პასუხი დარწმუნებული არ ხარ, მითხრეს კიდეც იქ მოსახლეობა. პასუხი არის მერიის, რომ მოდის, ეს ჩვენ არ გვეხება, ეს ეხება ეკონომიკის სამინისტროს, რომელიღაცა იმას, რა ქვია, ქვე უწყებას, იმიტომ რომ ეს ჩვენ ბალანსზე არ არის. აი ამ პასუხს გაცემს რომელიმე ბიუროკრატი და დატოვებს სამსახურს. იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც შეიძლება ბოძი დაეცეს თავზე, მერი არ უნდა პასუხობდეს მის ტერიტორიაზე, თუ შეიძლება ბოძი დაეცეს თავზე, არ უნდა პასუხობდეს ამას. და თუ მე ვიღაცა უצება იმას არაკეთებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ უნდა შემოიფარგლოს წერილის დაწერა და წერილის მიწერა. ეს არის სტანდარტული პასუხი ამაზრზე ნებისმიერი ბიუროკრატის. აი თუ ჩვენ მოახერხეთ, რომ შევქმენით ისეთი მერია და მოახერხებთ აუცილებლად შევქმნათ ისეთი მერია, სადაც ადამიანს იმას კი არ უხსნიან, არის კავშირი? კი, დიახ, ისმის. ადამიანს იმას კი არ უხსნიან, როგორ არ გამოდის საქმე, არამედ იმას უხსნიან, როგორ უნდა გამოვიდეს საქმე. აი ესეთი ბიუროკრატია უნდა იყოს და მე ამ დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამ ჩემი პირადი ცოდნა, გამოცდილება, მათ შორის ნეგატიური გამოცდილება, ეხა მე საერთოდ არ მაქვს იმის ილუზია, რომ ხა ყველაფერი სწორად და კარგად გავაკეთე. მე როცა მე გავხდი, ვიყავი 30 წლის, დღეს ვარ უკვე აგერ თითქმის 50-ს მივატან. ამიტომ მაქვს ცოდნა, გამოცდილება და მინდა და არა მაქვს ეს დახავსებული კავშირები აქ და არავისთან ვალდებულება არ ამ. და რასაც ხედავ, აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, პრობლემა არის აი ეს უთავბოლობა, ერთმანეთზე გადაბრალება და ჩაჩმორებული თვითმართველობა, რომელიც პორტს უყურებს როგორც რაღაცა ან აი ამ პორტის გარშემო მომჯდარ ტიპებს და ამ თევზის სუნით ამაყროლებელ ხალხს უყურებს როგორც მათ დამსმას, იმიტომ რომ ესენი ეგრე არის. ეგ არის ოლიგარქიის აბლაბუდები, რომლებიც აქ უნდა ჩაიჩეხოს, თუ გვინდა რომ სიტუაცია შეიცვალოს. თქვენ 5 წუთი გვიანში ამოგიყვანთ, ამიტომ ცოტა გადავაცილეთ. აი ახლა მინდა ეს 2 წუთი გამოვიყენოთ, იცით, ეს მოდ თავში რაც კითხეთ იმას დავუნდეთ, სამი ნაბიჯი თქვით კონკრეტულად. აი ამას გავაკეთებ ამის მოსაგვარებლად და მოდი დავაკეთოთ. უყურეთ, გეტყვით. აი მაგალითად თევზის იმაზე ხა. მე არა ვარ ამის სპეციალისტი. მაგრამ მე ვიცი რა არის, რას ნიშნავს პოლიტიკური ნება. თუ არსებობს პოლიტიკური ნება, შემდეგ სპეციალისტები და მწოდნე ხალხი მუშაობს სწორედ. მაგალითად, იგივე თევზის ეს მთელი პროცესი ავიღოთ. ეხა ისე ვიმეორებ, მე სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ ჯანსაღი აზრის ფარგლებში შემიძლია დასკვნა გავაკეთო. მაგალითად, თუ პირველი ეტაპი არის, როდესაც ესე ვთქვათ, თევზის ჭერა ხდება, იქ არის მე როგორც ვიცი პრობლემები. შემდეგ, იმიტომ რომ არ არის მოდერნიზებული სისტემა, ანუ არ არის, რა ვთქვათ, თანამედროვე, იქ ხდება პირველი პრობლემა. მეორე პრობლემა გადმოზიდვისას ხდება, აქაც ესე ვთქვათ, ნავმისადგომებზე პრობლემა არის, იმიტომ რომ აქაც ეს ნაწილი ძველია, იქ იყრება ტება და ასე, ანუ უკვე გაფუჭებული მოდის ნაწილი თევზის, მერე იქ ხდება, მერე ღია გადაზიდვა ხდება, მერე ღია გადაზიდვის მერე ხდება უკვე ამ ქარხანაში მიტანა და იმ ქარხნიდან უკვე აი ამ ხსნარია თუ სითხის პირდაპირი ჩადინება იმაში. ერთის მხრივ არის პოლიტიკური ნება, რომ მოითხოვო და აგზნობინო ამათ, რომ გაქვს განწყობა სერიოზული, რომ ან მოხდება ესე, ან მოხდება ის, რომ დაილუქება ეს ქარხანა და მას ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ შეუძლებელია მთელი ზამთარი ადამიანები, მთელი ქალაქი ამყოფო ამყრალებული თევზის სუნში, ეს არის მიუღებელი, შეუძლებელია. მე ასევე მზად ვარ, რა თქმა უნდა, ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში მიმეების კონტაქტების და თუნდაც პოლიტიკური კონტაქტების, თუნდაც ცენტრში, გინდაც უცხოეთში გამოვიყენო ის, რომ აი ამ ციკლში ის სუსტი რგოლები, რაც არის ამ სუსტი რგოლების მოხმარება, ანუ მე იმას კი არ ვამბობ, რომ ყველაფერი უნდა დალუქო და ის, არა, უნდა მოეხმარო, მაგრამ თუ არ მოყვება, მაშინ რა თქმა უნდა, უნდა მიიღო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ შენი უფლება მოსო დღეს მოვალია, მერი მოვალია, ვიზახი იმას მოვალია, მერია და მერმა მიხედოს იმ საკითხს, რომ მისი ქალაქი ოქტომბრიდან იმამდე, რა ქვია, დაწყებული და თებერვლის ბოლომდე დამთავრებული არ ყარდეს თევზის სუნად.
იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში არც ტურისტიმო არ დაჩვენებელი ხო გაცილებით მეტი პრობლემა არის ეს ანუ ამაზეც საუბრობდით PM-ათი PM2-ნახევარ რომელიც ჩვენ გავზომლეთ და საკმაოდ მაღალია ამ სადგურის კი ბატონო კი ბატონო იგივე არის იგივე საკითხი ჭავჭავაძის ქუჩის ბოლოში ხო სადაც ხდება ასეც ლაპარაკობდი შესავალში გამლებიან და მაღაზე აღარ მისულა რა მესამე საკითხად ქონდა თუ დრო გვაქვს მანდაც იგივე საკითხი ეხლა აბა როგორ წარმოგიდგენთ ეხლა მოსულა შუქი და ესე იგი ბოდიში შუქი მოვიდა ესე იგი ის ორიც ჩაგვერთვება და მადლობა კი გისმენთ გისმენთ კი გააგრძელეთ მაშინ ახლა რა რაზე ვლაპარაკობთ ხო აი ჭავჭავაძის ქუჩის პრობლემა ხო პირდაპირ დაკავშირებულია მერთან მოქმედ მერთან კი ბატონო ის გაუშვეს აქ აღარა თქვა გუნდის წევრი თუ რაც არის მაგრამ მნიშვნელობა არა მაგრამ თავისთავად ამ მიუნხაუზენია თავისთავად ამოიყებ და იმიდან თავისთავად მოაკლებ და აი ხა ესეთი ორჯერ ორი ოთხია იქაც არ არსებობს ხა იმა ჩვენ ხომ მარსზე არ ცხოვრობ ყველა ასეთ ლოჯისტიკურ საკითხზე არის გამოსავალი ცივილიზებული გამოსავალი გასაგებია რომ ის გააძვირებს რაღაცა თვალსაზრის კი ბატონო მაგრამ ეგ ეგრია მაშინ ვიმსჯელოთ რა კომპონენტებში შეიძლება გადასახადი შემცირდეს რაღაცა შემცირდეს რომ წამგებიანი არ იყოს ჩვენ რას ვხედავთ დღეს დღეს ვხედავთ რომ ტვირთბრუნვა მცირდება ფოთი სპორტის ანუ ნაკადები ისედაც შეუმცირდა იმიტომ რომ არასწორი მართვა არის და შესაბამისად მე თვალს ხუჭავთ არასწორე გადაზიდვაზე ღია წესით ამ ალუმინის იქნება სირეცის თუ რაღაცა სხვა რაღაცეების რის გამოც მე ზარალდება ფოთი და ფოთელები ხო ეს არის რატო რის გამოა იმიტომ რომ აქაც შეზრდილია ვინაკეთებს ამას პაციშვილი პატრონი რო არაკავს და მომკითხავი რო არაკავს იმიტომ აკეთებ და თვითონ ვინც უნდა მოკითხოს იმისია ხო ხო მაგრამ ერთი პრობლემა იმდა ცენტრალიზებული ეს მართლობ რო ადგილობრივი თვითმართველს პრაქტიკულად შეხება არ აქვს აი აგაშენა ღმერთო პორტი არის პოლიტ ხო და თვითონ ქალაქი არის ცალკე აი ეს კი ბატონო ეს ამიტომ ჩემი მოწოდება არის ჩემი მოწოდება არის პორტი უნდა შემოbrundes ქალაქისკენ და ქალაქის ზღვისკენ ეს მოიცავს ეს საკუთრებას კი არ მოიცავს მე არ საუბრობ საკუთრებაზე საკუთრება იყოს კერძო რა მნიშვნელობა გვისი საკუთრება რა სახელმწიფო საკუთრება რო იყო რა კორუფციული არ იყო თუ უარეს არ შეבודა თუ ეს ჰაერის დაბინძურებას არის არა საკუთრებაზე ამიტომ საკუთრების ფორმაზე არ არის აქ არის სიხდის ცენტრალ ბიუჯეტზე საერთოდ არ არის და აგაშენად ღმერთმა ადგილობრივად რა ხდება აგაშენად ღმერთმა ზუსტად ამიტომ შუაში როდესაც საუბრობდი ჩვენ შევდივართ სრულიად ახალ ეპოქაში ახალი ეპოქა ნიშნავს რას ცენტრში კოალიციას და რეგიონების და თვითმართველობის გაძლიერებას. რეგიონების და თვითმართველობის გაძლიერება ისეთი ხალხით ვერ მოხდება, ვისაც საკუთარი ჩრდილის ეშინია. სამწუხაროდ ასეთი არის ხელისუფლების კანდიდატი დღეს წარმოდგენილი. იმიტომ რომ ის არის აი ამ სისტემის ნაწილი, აი ამ მანკიერი წრის ნაწილი, უნდა თუ არა ეს იმის ნაწილია და იმის მათი ესე ვთქვათ, მათი კანდიდატია, აი ამ კარტელის კანდიდატია. ამიტომ აუც ხო რა შეიძლება ბიუჯეტი როგორ უნდა გაიზარდოს ბიუჯეტი პირველ რიგში გეუბნებით რომ რეგიონალიზმი გარდაუვალია ჩვენი სისტემა მიდის აქეთკენ და გარდაუვალე და მეორე ყავს კაკალი გააგდებინე ფოთელებმა გადაწყვიტონ მე უფრო შევძლებ და ჩვენ ერთად უფრო შევძლებ მათ შორის თუ საჭირო იქნება ცენტრალურ ხელისუფლებასთან ჭიდაობას თუ საჭიროა მუშტის დარტყმას თუ ადამიანები რომელსაც საკუთარი ჩრდილის ეშინიან თუ ადამიანები რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ გარიგების ენას ცნობენ და აი რაღაცა შევძრე გამოვძრე და ვიღაცა მოვთაფლო და ეს ამის შედეგები გვაქვს უკვე და ვხედავთ რა დაარს ამიტომ გაკეთებადია ეს ყველაფერი შესაძლებელია ეს ყველაფერი ამას ჭირდება პოლიტიკური ნება და ამას ჭირდება 2 ოქტომბრის რეფერენდუმზე და არჩევნებზე გამარჯვება გამარჯობა და მე უკვე დაუღალავი შრომა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. თუ გნებავთ, რა ვიცი, და ჩი თუ გნებავთ. არა, მადლობა. კარგი, მადლობთ, ნახვა. კარგად დაგდებოდე, დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა. ელისო. ელისო. გესმით ჩემი ხმა? ხა გაორებული, არ ვიცი რატო. მოკლედ, ეხლა რა ხდება? ჩემი ხმა თუ გესმით? დიდი თენგო, მინდა რომ შენ გითხრა იქ რა ხდება ფოთში, იმიტომ რომ ხო მე ორი სიტყვით გეტყვით და მე უკვე გადავიდეთ ანუ კანდიდატებთან დაკავშირებით რა ხდება ვერ გვერთვებიან შუქი არ არის ხო ეხა ზუსტად სატელეფონო ხაზზე ყავს მოკლედ ბატონ გიორგი აფსარიძე ჩვენ შეგვიძლია ასეთი რაღაც გავაკეთოთ რომ მე ჩავრთავ ხმოვანზე ტელეფონს და ამ რეჟიმში ვაწარმოოთ
ანუ შუქი არ მოვიდა და ამიტომ ვარ ესე ტექნიკური ხარ. დიახ, ეგ ძალი მოკეთე, ეხა ჩამოვედი რამდენიმე საათია ფოტში და როგორც ტრადიციულად როგორც ხდება ხოლმე პატარა წვიმის შემდეგ, ნუ შედარებით პატარა წვიმა არ იყო ეხა ეგ ეგრე არ არის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში დაახლოებით 5 წუთი იწვიმა და ქალაქში შუქი არ არის. კარგი, მოკეთე გიუბა ის არის გიორგი აფსარიძეა გველოდება. შეგვიძლია ელისო მოსკნათ ჩართოთ და დავისაუბროთ. კი, კი, კი ბატონო. თუ წეგანი იყო შემოსული და ეწერა სახელაგვარი და ეთქო მოვიდა შუქი მეთქი თან რომ შენს გამოჩდი და მე ისევ გაქრადა. ალბათ ვეღარ შემოდის შეიძლება მე. არა, არა, არა არის ხო ქალაქ შუქი მოკლედ. კარგი, მოკლედ ხა მაშინ ჩართო გველოდება უკვე და შეგვიძლია დავიწყოთ. ანუ თქო არის ასეთი ალბათ გიორგი ჩვენი. დიახ, დიახ. და ტელეფონით შეხვდა ველოდერ თვალის კონდერაცია მოსდიჩი. ალო. დიახ. დიახ. ერისო გესმის ხმა? კი, ანუ კი, მე მესმის უბრალოდ ჩვენ თან ლაივში ვარ და არ ვიცი აქ რამდენად ისმის და მე მინდა უბრალოდ გითხრას ძალიან მოკლედ, როგორ გეგმავს გადაჭრას აი ამ პრობლემის რაც შეეხება ჰაერის დაბინძურებას ქალაქში და ამ თევზის სუნის პრობლემას, რაზეც თავიდან ჩვენ ვილაპარაკეთ და ჩვენ განხორციელებული საქმიანობის ეს კადაცი, მაგრამ იმასაც ანუ ყველაზე აქტუალური რაც მოსახლეობას განსაკუთრებით დაწყებს ჰაერის დაბინძურება. მე ამ ქალაქში დავიბადე და გავიზარდე, კარგად ვიცი ამ პრობლემებს, რომელიც აწუხებს ფოთს. იგივე ცემენტის ქარხანა, მეტალურგიული ტერმინალი, კავკასიის მეტალდევენალი და რა ვიცი, თევზის ქარხნები, როგორც თევზის უნი ასევე გადამამუშავებელი ჩარტამების მუშაობა. მათ შორის ნავსარ ქუჩის თევზის ღია წესი გადამამუშავება. ძიე ზონიარი მანქანების ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე გადაადგილებს ასევე ჰაერ ბინძურდება და ეს ასევე იწვევს ხმაურს, რაც ყველაზე მთავარია. ჩვენ ბევრსაუბრობ ფოჩის ტურისტულ პოტენციალზე, მაგრამ იმისთვის რომ ფოჩი განვითაროს ტურიზმი, ყურადღება უნდა გავამახვილოთ სამრეწველო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე. როგორც ვიცით, ანუ ფოჩი სანაპირო ქალაქია, რამაც განაპირობა მის გარშემო ძლავრის საწარმოების შექმნა და მასმა განვითარებამ როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი შედეგებიც მოიტანა. შესაბამისად, პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ ჰაერის დაბინძურების ბევრი წყაროა ქალაქში, იგივე ახსენებ დიმეწონიანი მანქანების მოძრაობა, რომელიც ასევე ხმაურის დონეს დიდ ან გარდა ამისა, ნაზიანის ან ინფრასტრუქტურასაც, გზებს, შენობებს და ვიცი ასე შემდეგ, ანუ შესაბამისად საწარმოების მოუწესრიგებელი მუშაობა, რომელიც ანუ ხალხის სამართლიან გულისხმობას იწვევს. ჩვენ ასევე ვაკვირდებით იმ პერმანენტულ აქციებს, ანუ როგორც ყველა ჰოთელი, სადაც მოსახლეობის ზედების ადრესატი როგორც ნავსადგური, ასევე გარკვეულწილად დაიწყეს ქარხნები, რაც ჩამოთვალეთ იგივე ცემენტის ქარხანა, ლითონის თევზის ქარხნები და ანუ ასე შემდეგ. შესაბამისად ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ძლიერი თვითმმართველობა შეიძლება, რომელიც ამ პრობლემას დააყენებს ყველა სათანადო უწყებაში და ამ კაცად მოიხოს პასუხს შესაბამისად. თუ ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციას ანუ წარმოადგენს რომელიმე საკითხი, რომელიც უნდა ზოები გადაწყვეტს, ჩვენ აუცილებლად მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას. ძლიერი თვითმმართველობა ანუ ნიშნავს დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას და ადგილობრივი ხელისუფლება ბალდებულია თავისთავად ფალგური ადებნულ და ანუ მონიტორინგი დაუწყოს ყველა იმ პროცესს. შეიძლება აი უნდათ თირო არ შემოფარგოთ, თენგო თუ შეიძლება კითხვა რომ დაუსვათ ესეთი. ჩვენ ხაზზე მოკლედ ინც ახლა შემოგვერთდა გიორგი აფსარიძე, გახარია საქართველოსთვის ფოთის მერობის კანდიდატი. ჩვენ მათ ვაკი ანუ კითხვას უსვამთ და თხოვთ რომ ისი ხედვა წარმოადგინოს ფოთში ეკოლოგიურ პრობლემებთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ის ამის მოგვარებას. და თუ შეიძლება კითხვა გადაეცით, ანუ ეს ტექნიკური ხარვეზი კიდე მინდა აღხსნა, იმან გამოიწვია რომ ფოთში ფოთის რაღაც გარკვეულ ნაწილში შუქი არ არის და ამიტომ ვერ ჩაერთო ბატონ გიორგი.
მინდა აი კონკრეტული კონკრეტულად რო გითხრას, აი გა როგორც მის წინასტომარს დაუსვი, აი გახდა მერი, ხო? რას გააკეთებს ახლა, ხო, მეორე დღიდან უკვე დაიწყება ეს პრობლემა, არსად არ მიდის, ხო, ეს პირიქით, შეიძლება კიდე უფრო გაიზარდოს და იმიტომ რომ ფოთის ღმასკოვანი პორტი კეთდება კიდე ორი თან სხვადასხვა ადგილას და ეკოლოგიური პრობლემები გაცილებით მეტი იქნება ფოთში. როგორ წარმოუდგენია, რას გააკეთებს სამი ნაბიჯი კონკრეტული, რომ აი მე გავხდები მერი და გავაკეთე ამას, ამას, ამას რო გითხრას და ამ თუგნებავთ მე დავასრულოთ. ბატონო გიო, გონი გაიგეთ ხო კითხვა? კიგი, ყველაფერი ისმოდა აბსოლუტურად, უბრალოდ ელისონ მეორე კითხვა დაგისვათ, სამი ნაბიჯი თქვენი ანუ რა სამ ნაბიჯს განახორციელებთ, მას შეიძლებაც თუ მერი გახდებით. ამ კუთხით, აი ამ ეკოლოგიის კუთხით. ეკოლოგი გულისხმობთ რა თქმა უნდა, ეკოლოგი გულისხმობთ რა თქმა უნდა ეკოლოგიური კუთხით. კი ბატონო, გასაგებია, ანუ ჩვენი ხელისუფლებაში ოშო შეხვედრაში ანუ ძლიერი თვითმმართველობა შეიძლება სწორედ ეგ არის, რომელიც ამ პრობლემას დააყენებს ყველა სათანადო უწებაში. და მკაცრად მოიცხოს პასუხს, ანუ ეგ თქვით, რომ თუ ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენცია წარმოადგენს რომელიმე საკითხი, რა თქმა უნდა ადგილზე გადაწყვეტა, რა თქმა უნდა ძველი გადაწყვეტა, ჩვენ აუცილებლად მივიღეთ ამ გადაწყვეტილებას. შესაბამისად, ანუ ძლიერი თვითმმართველობა მაგასაბრებო ნიშნავს დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას. ანუ დაცინება ადგილობრივი ხელისუფლება ვალდებულებს ფალკური ადოსვეთი სწორი რამაზე მოხდება, ანუ ინფრისტებს რამ ლაგდება იგივე ჩვენ სამოქალაქო ტერიტორიაზე. ასევე მიიღებს ყველა ზომას იმ ზიანის თავიდან ასარტილებლად. ეს ნიშნავს, ანუ დროულად დაფასმოდეთ რისკები, დავაკავეთ ინიციატივები, ანუ შესაბამისი სამინისტროებში იქნება თუ უწებებში და ასევე რომ მოვითხოვოთ მისი აღსრულება, რა ეგ არის ჩართული პარტნიორობის პირველი მიზანი, რომ ყველა დონეზე ეს საკითხი ჩვენ დავაყენოთ. თუ საჭირო იქნება ექსპერტების ჩართვით ასევე მოიხსენოს შესაბამისი დაასკვნები და თავისი პოზიციების გასამყარებლად, რომ ჩვენ მივიტანოთ ეს და ის პრობლემა, რომელიც ძლებია ჩვენ მოსახლეობას აწუხებს, ჩვენ უნდა ვიყოთ ხიდი ზუსტად იმ ორგანოებსა და ქალაქ შორის და შესაბამისად მოსახლეობას გულის საკანონმდებლო დონეზე ავიყვანოთ ამ პროცესებს და მივიღებთ შესაბამისი გადაწყვეტილებები, რომ ბოლომდე გავიტანოთ ეს თემა. რა თქმა უნდა, არასამთავრობოებთან ითანამშრომლობთ, ბატონ გიორგი. ჩვენნაირ არის. ელისო გეკითხება თუ ითანამშრომლობასთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაციები. მე გადაცემა თავიდან ბოლომდე უყურო, მე აღმოჩნდა სამყარო საშუალებას იქის და მან თავიდანვე აღნიშნა რომ არ მოგვეწოდებოდა ელექტრონერგია და მე გავეცხობი და თუ გამომიგზავნი თქვენ ამ ეს განთავსდება კი ჩვენს გვერდზე და ჯგუფში. ჩანაწერი ჩანს, რო ჩანაწერს. დიდი მადლობა. მადლობთ. მადლობა პირიქით ჩართვა. მადლობა, ძალიან დიდი ბატონო გიორგი. გარმატებებს ისურვებ და საინტერესო და აუცილებლად უყურებ თქვენ გადაცემას. მადლობა, მადლობა. ესე იგი, ახლა მოდი ჩვენ იქნებ გავაგრძელოთ ჩვენი ჩართვა. და მესამე კანდიდატთან დაკავშირებით არა არის გარკვეული ჯერჯერობით არ ვიცი 20 ელისო მე ველაპარაკე მე ველაპარაკე დიახ ანუ ქალაქის წვიმის გამო ქალაქის სხვა სხვა უბნებში არის უფასოა ესეთი ინფორმაცია მივიღე და გთხოვენ რომ დაახლოებით 20 წუთი დაგვიანებით რომ ჩავთვალოთ. კარგი. მაშინ ჩვენ ხო გამოვტოვეთ შენი ჩართვა, შენს გაგეთიშა ელექტროენერგია და ამიტომ და მოდი მაშინ შენ გადმოგცემ ახლა სიტყვას ესტაფეტას ასე ვთქვა. მოდი შენ გააგრძელე თენკო აბატაძე ჩვენ თანამშრომელი არც თავში ვინც ვიყურებ და იცის მაგრამ კიდე გამიმეორებ და მოკლედ ძალიან ჩართულია ჩვენს საქმე ბაში და არ ვიცი ვიდეო რგოლის გაშვება თუ შესაძლებელია თუ ტელეფონით ხარ შემოსული. იგი შესაძლებელია. ხო, თუ ამას დაგვიშეარებ ამას. იგი აუცილებლად. უყურებთ, მერე შენ მოგისმენ და აქ ამასობაში ესე იგი შემოგვერდება ბატონი ბექა ვაჭარაძე, რომლისგანაც სიტყვიერი თანხმობა გვაქვს მიღებული და ის აუცილებლად ჩაგვერთვება. მადლობა თენგო გისმენთ. საომშვიდობისა ბოდიში მოკლე ტექნიკური ხარვეზისთვის, რომელიც თელი ახლობთ ნახევარ საათი ეს განმავლობაში თანახმდა ჩემს აქარ ყოფნას. ეხლა მინდა რომ გაჩვენოთ, მე ვახმოგე თენგო დაბადაძე,
აქტიური აქტიურად ვიყავი ამ პროექტში ჩართული, იმიტომ რომ ერთი ძალიან მადარდებს ქალაქის პრობლემები და მეორე ზოგადად ეკოლოგიური პრობლემები ყოველთვის საინტერესო იყო ჩემთვის. კიდევ უფრო საინტერესო გახდა და მას შემდეგ რაც გერმანიაში სწავლა გავგრძელე, ანუ გერმანიაში ძალიან ანუ არამხოლოდ გერმანიაში უბრალოდ მე იმიტომ ვსაუბრობ გერმანიაზე, რომ გერმანიაში სწავლობ ძალიან აქტიურია ისე როგორც სხვა ევროპულ ქვეყნებში, მოკეთ ეკოლოგიური პრობლემებით პრობლემებს რეფლექტირებ. მოკეთ ერთ-ერთი ასეთი არის ხუნა გერმანიას და ამ პრობლემებმა მოკეთ ისაც ფოჩი ხდება ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემზე და შესაბამისად ამანას განაპირობა რატომაც დავინტერესდი ამ პროექტით. მე დაახლოებით 4 წუთიან ვიდეო როგორც გაჩვენებთ, რომელიც იდეაში მიღწევების შესახებ არის, რაც პლატფორმას დაახლოებით 17 თვის განმავლობაში დააგროვა. ეხავე დავაშიერებ ხედავთ გონი ხო ჩემს ეკრანს? ხმა რა აქვს? შენ გაქვს ხმა გათიშული? თენგო, თუ შეიძლება ჩართე ხმა. ისმის? ეხლა კი. თარო ილაპარაკო, იმიტომ რომ ეს მხოლოდ ესა წარ. კი, მოკლედ ეს არის ვიდეო, რა თქმა უნდა, ხო, დავაკომენტარებ. ეს არის ვიდეო, ვიდეო რგოლი სხვადასხვა მიღწევებზე. ამ მიღწევებში, რა თქმა უნდა, ყველაფერი არ მოხდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, როგორც ერთ-ერთი ადამიან, რომელიც სხვადასხვა ვიდეო რგოლებზე მუშაობდა ამ ჩვენთვის განმავლობაში, მოხდა რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა. შეხვედრებთან, ან ხო, მოხდა ასევე ამ ვიდეოში პეტიციები, რომელიც პლატფორმამ იმ პრობლემების გადასაჭრელად შეიტანა და ეს სკრინებიც არის ამ პეტიციების პეტიციებიდან. უბრალოდ პოსტებიდან Facebook პოსტებიდან. ანუ ეს არის იმის, აი ჩვენ რაც ვიმუშავდ, რაზეც მე ვილაპარაკე, მოკლედ ეს პეტიციების წარდგენა, საკრებულოს ხდომებში მონაწილეობა, კომისიებში მონაწილეობა, ხალხთან შეხვედრები, აი მოქალაქეების ჩართულობა, ის ეს რო ჩამოვატანიეთ ეს ჰაერის მონიტორინგის სადგური, ეს ქალბატონი, ეს ივლისის თვეა, გარემოს აგენტოს, დაცვის აგენტოს უფროსია და აი რო დადგეს ეს მოსახლეობას რო გააცნეს, რომ ეს აი მერე რო წამოვიდა ეს შემოწმების შედეგები და აი წითლად არის, რამდენად გადაჭარბებულია, რამდენი დღე გადაჭარბებულია ეს PM-ი, რომელიც მონაცემები, ხო, რომელიც აჭარბებდა რეალურად ჩვენებს, აი 25, აი ზუსტად წერია რომ 5 თვის განმავლობაში 42 50 ზევით აქ უკვე გადაჭარბება და აი რამდენი დღე, ხო, თუგნებას გააგრძელე ეხლა. ხო, აი ეს მაჩვენებელი, აი ეს მოდიოდა ყოველ დღე 5 თვის მანძილზე გაზომა ეს პარინაწილაკები PM-10 და მივიღებ ძალიან ცუდი მაჩვენებელი. ეს ნიშნავს, რომ ამ ყველაფერს სუნთქავენ ჩვენი შვილები და ჩვენ, და კიდევ ერთი მინდა ძალიან მნიშვნელოვანია, არავინ არ ფიქრობს, რომ ეს მხოლოდ ეხება ჭავჭავაძის ქუჩას ან ჯავახიშვილს ან ნაბადის რაღაც გარკვეულ ნაწილს. ეს მთელ ფოთს ეხება, იმიტომ რომ ეს ქარის მიმართულებას გადააქვს
სხვადასხვა ადგილებში და ხდება ყველა უბანში თითქმის მაქსიმალურად ანუ ფოჩი თითქმის ყველა უბანი არის დაბინძურების ზონა გარდა შედარებით უფრო სუფთა არის მალთაყვა ეს მინდოდა მეთქვა ხო ეხა ეს ის იქიდან გაცილებით ჩორსაა უბრალოდ სიშორის გამო და დანარჩენი პორტი ცენტრი ვთქვათ იქ ნაბადის უბანი შტაბი იქ ერთთან ამ სადგურის მიმდებარე აბსოლუტურად ქალაქის 2/3 არის ასე ვთქვათ მაღალი დაბინძურების ზონებში და ეს ნაწილაკები როცა ხდება სასუნთქო გზებში ეს ტრის უმცირესი ნაწილაკებია და ძალიან დიდ ზიანს აყენებს ადამიანს ჯანმრთელობას და შეუქცევადად აზიანებს მას. აი ეს არის ის მოკლედ როცა სასამართლოში შევიტანთ საჩივარის დღეა ეს იყო 21 აპრილი როგორც თავში გითხარით, მაგრამ ჯერჯერობით განხილვა არ დაწყებულა. ეს ის სამი სხვადასხვა პუნქტი, რომელიც სასამართლოში იყო, ეს პუნქტები ახლა მეორე სპასუხისმგებლობის პირების მიერ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციების არასაწმუნოება და ქალაქში ეკოლოგიური პრობლემების მინიმალიზაცია ადგილობრივი ხელისუფლებისგან ინიციატივების ნაკლებობა. დიახ, ეს იყო გასაჩივრებული, არის უფრო სწორად და მე ვფიქრობ, რომ ისევე როგორც ინფორმაციას არ გვაძლევენ ბავშვ შემოწმების შედეგების შესახებ, როცა შემოწმენ ახლა მერიეს მიერ, ანუ ჩვენი ინიციატივით ასევე, მაგრამ ამ შემთხვევაში შემოწდა 4 ბავშვი და საბოლოო ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს, არ გაგვაჩნია, ვიცით მხოლოდ რამდენიმე მშობლისგან ვიცით ისიც და უბრალოდ ხან 33 გვეუბნები, ხან 34 ბოლოს 37 ბავშვი შესახებ მომაწოდეს ეპირ ინფორმაცია და წერილობით არა მე ვფიქრობ რომ ეს მაინც არჩევნებს უკავშირდება და არჩევნები რო გადაივლის ვფიქრობ რომ მოგცემენ ამ ინფორმაციას. აი ეს არის გულგრილობა, ეს არის ამ დაკავშირებული მოვალეობის არ შეუსრულებლობა, რაშუაში არჩევნები, როცა ნებისმიერი დღე გატარებული ბავშვისთვის არის კატასტროფა. და ამაზე რო არზრუნავ და რო გინდა რო რავით ძალაუფლების შენარჩუნ რა გიღირს ან იმ თანამდებობის შენარჩუნება გიღირს იმად რო ეს აქეთ ამ ხელა პრობლემაზე თვალი დახუჭო არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ახლა რასაც წავაწყდი მე ხვდებიცა რომ ვიცოდი აი გულგრილობის და ასეთი ინდიფერენტულობის შესახებ ადგილობრივი თვითმართველობიდან და სხვა სხვა უწყებებიდან ყოველ შემთხვევაში ჩემს მოლოდინსაც გადააჭარბა. თუმცა ახლა პოზიტიური თანამშრომლობის მაგალითიც იყო, რაც თავში აღნიშნე, იყო ის, რომ ჩვენ პეტიციებს ხარ დაუჭირეს და ახლა თუ შემოგვერდება ბექალაჭარაძე, მისი წვლილიც არის ამაში, ვერ დავუკარგავ, იმიტომ რომ მას როგორც ჩანს სურდა ამ პრობლემის მოგვარება და ჩვენ გვილაპარაკია კიდე. შესაძლოა სურს, მაგრამ იმდენად ცენტრალიზებულია, იმდენად აი ამ სამინისტრო რა სიტყვის რა წელს მოიწერება, ვთქვა ერთი ან ორი თვის მერე აი ესე წელავსთან ამ პროცესებს, რომ აი თვითონაც არ აქვს გადაწყვეტილების ადგილზე მიღების არც საშუალება არ არსებობს, თუმცა ეს არ ამართლებს რა თქმა უნდა მინიმუმ რაც უნდა გააკეთოს ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა დადგეს ხალხთან და როცა ის ხალხი გამოდის პოლიციას კი არ უნდა აურეკოს რომ ახლა იქ მიდი და ეს ხალხი როგორმე დაშალე რო ნავსადგურის მუშაობას შეაფერხონ ან იქ მერის ბიზნესი რო არის აი ეს სპილენის კონცენტრატი და იქიდან რომ ტვირთი მიდის რომ ის როგორმე არ შეაფერხონ და იმაზე არ გავიდეს ჯარიმაზე მისი გემი ამაზე კი არ უნდა იზრუნოს ანუ ბიზნესი კი არ უნდა დაუჭიროს ცალსახად ხარ ისა და საჭერია კი ბატონო ნუ დადგეს ხალხთან და უნდა უთხრას შენ კი აკეთე ბიზნეს კარგია მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს ადამიანების ჯანმრთელობის და სინოსის ხარჯზე აი ეგ არის მისი უშუალო მოვალეობა და ეგ არის კეთილს ინდისიერება აქ უკვე ჩანს მე აი ეს მას შეუძლია და არაკეთებს თუ უბრალოდ არაკეთებს იმიტომ რომ არაკეთებს ინდისიერია და იმას უჭერს ხარს ვინც უფრო ძლიერია. მოგესალმებით. ვინც უფრო ძლიერია.
А, მე მგონი ბექა შემოგვიერთდა. ო, ისმის ჩემი ხმა რაღაც. ხმა ისმის გამოსახულება არა. მადლობა ბექა, მოკლედ ძალიან კარგი რომ შემოგვიერთე, ახლა ლაპარაკობდი ზუსტად ადგილობრივ თვითმართველობაზე. ესე იგი, პირველ რიგში, ესე იგი, ოღონდ ეს ქვიანი ხა არ ვიცი რა რა ეტაპები გაიარეთ, იმიტომ რომ ნო სამწუხაროდ ისა გვაქვს ძლიერი ქარი იყო. და რა ვიცი რა რაღაცები დააზიანა 15-მდე სახს გადახურა, გადარემა გაძრო სახურავი და ბოძები დააზიანა, ამიტომ არ არის ელექტროენერგია ქალაქში რომ იცოდეთ. ხო, ხო, ისი და ამიტომ გავჩვენც რაღაც შეფერხებით გავდიოთ, ვერ მოახერხეთ თავის დროზე ვერც ჩართვა და მოკლედ შემდეგ ჩანაწერს დავდებთ სულად. ეხლა თქვენამდე იყო უკვე ორი კანდიდატი, ყველა მათგანს მადლობა გადავხედეთ, თქვენც მადლობას გიხდით, ჩემ რომ შემოგვერთით. მოკლედ თქვენ იყავით საკრებულოს თავმჯდომარე და ჩვენ მქონდა ერთობა ჩვენ პეტიციების ფარგლებში ასე ვთქვათ განხილვის ჩვენ კამათიც ქონია ვთქვათ რაღაც ისეთი საუბარიც მაგრამ თლიანობაში მე მაინც ეს აღნიშნე როგორც პოზიტიური თანამშრომლობის მაგალითი იმიტომ რომ მაინც თქვენგან იყო მხარდაჭერა და ყველა ჩვენ შემიერ შემოტანილ პეტიციაზე იყო ერთხმად თანხმობა. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ პრობლემა აღიარეთ და ეს ძალიან კარგია. მაგრამ ეხლა თქვენ ხართ ძულად სხვა ამპლუაში, ასე ვთქვათ, კენციყრით და შესაძლოა ხვალდაზე, არ ვიცი, სამივეს შესაძლოა რაღაც გარკვეული შანსები გქონდეთ, ყველა მათგანს ანალოგიურ კითხვა დაუსვი. აი გახდით მერი და იცით ძალიან კარგად იცით თქვენ ეს პრობლემა, რას გააკეთებთ? აი პირველი სამი ნაბიჯი რა იქნება თქვენი, ოღონდ კონკრეტული. ქალაქში რომ გამოსწორდეს ჰაერის დაბინძურების პრობლემა და მეორე იყო თევზისუნი, რასაც ჩვენ შევეხეთ და რაზეც ასევე გვაქვს მიღწევა ასევე თვითმართველობასთან ერთად. აი ამ ოთხმა ქარხანამ ეხა ხელშეკრულება დადო საერთაშორისო კომპანიასთან, აუდიტორულთან, რომელიც ჩამოვა ჩვენ ჩართულობით მოხდა ესეც, მაგრამ წამოვიდნენ ისინი თანამშრომლობაზე და თქვენმა კომისიამაც ძალიან კარგად იმუშავა ერთობლივად. ეს იყო ძალიან კარგი ავი თანამშრომლობის მაგალითი და ესე იგი ოთხივე ქარხანა წამოვიდა იმაზე, რომ ისინი შეუშვებენ ამ საერთაშორისო კომპანიას და გააკეთეთ ჩატარებინებენ აუდიტს ეკოლოგიურს და ტექნიკურს, რომელიც დადებს შემდეგ დასკვნას სუნის გამომწვევ მიზეზებზე, კონკრეტულ მიზეზებზე და ეს სუნი რა გავლენას ახდენს გარემოზე და ადამიანებზე. ეს აქამდე თვითონაც აღნიშნავენ, რომ არ გაკეთა, არ ყოფილა, არ იციან მათ. კი, მოდიან გვაჯარიმებენ, მაგრამ კონკრეტულად რა გავასწორო, როგორ გავასწორო, იქნებ მე ეს უფრო მინიმალური დანახარჯებით შემიძლია, მოდი გამოცდილება მომეცი ევროპული. აი ამას ვაკეთებ ზუსტად ახლა და ეს შეთანხმება, რადგან შედგა ძალიან კარგია ეს და მე ვფიქრობ ეს გასაგრძელებელი და თქვენ როგორ გესახებათ აი ამს გაგრძელება თუ მოგვარება. მოკლედ გისმენთ, ეხლა გაქვთ სული 20 წუთი, შეიძლება ერთადერთი გაგაწყვეტინოთ თუ რაღაცნაირ თემას გადაუხვევთ, თუ არა და თუ ვილაპარაკებთ ეკოლოგიაზე და ფოთის აი გარემოს დაცვის პრობლემებზე, მე უბრალოდ არ გაგაწყვეტინებთ. მადლობა, გისმენთ. კარგით, მოგესალმებით. აბანო მელისო, არ ვიცი კიდევ ვინ არის ჩვენთან ერთად ჩართული, ყველას მიუსალმები და რა ლაივში თუ ვართ მაყურებლებსაც მათ შორის. ეხა კარგი მაგალითი აღნიშნეთ თქვენ და მე პირადად მივესალმები და ყოველთვის ეგრე ვიყავი, რა ვიცი, ჩემი მთავარი მუშაობის პრინციპი ეგ არის, რომ საჯაროობა, ღიაობა, მაქსიმალური ჩართულობა და პრინციპში ის რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ არასამთავრობოების ჩართულობა, მოსახლეობის ჩართულობა იმ პრობლემებში, რომელიც ერთობლივად არის მოსაგვარებელი, შეიძლება ეს პროცესი ჰარმონიულად არ დასრულიყო და თვითონ მიმდინარეობა და თქვენ თვით რომ რაღაც გარკვეული ასთა სხვადასხვა პროცესის დროს ქონოდა სხვადასხვა კუთხით დანახულ საკითხზე, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიღეთ შედეგი ის, იგივე ჯავახიშვილთან მიმართებაში თუ აღნიშნავთ, რომ სხვადასხვა ძალიან კარგი პრაქტიკაა ეგ პეტიციაც და აქამდე არ იყო მაგრამ ამის საშუალება ელექტრონული პეტიციების დარეგისტრება. ჩვენ დავნერგეთ და შესაბამისად ამან შედეგი გამოიღო, ისო მოსახლეობის ჩართულობა იყო. ჩვენც გაგვიადვილდა პროცესის დაძრა, რომ პირველ რიგში პირველი ეტაპი რაც იყო იქ ჰაერის დაბინძურება შეგვესწავლა, შესაბამის დანადგარი მოგვეთხოვა და გვიყენებია ჯავახიშვილის ქუჩას გულისხმობ. შემდეგ უკვე შესწავლა ლაბორატორიული ბავშვების და ნუ იცით თქვენ ხო 104 ბავშვის გამოკვლევა მოხდა და შესაბამისად
მე როგორც ვიცი უკვე იმ კვირაში ეს ოფიციალურად უნდა მივიღოთ ეს პასუხები ამაზე ტენდერი იყო გამოცხადებული და ოფიციალური პასუხი მერიას უნდა კონდეს მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს უკვე იქით აქ კვირაში და აი ეს 104 ბავში ნაწილი იყო ნახევარი იყო ჯავახიშვილის ქუჩიდან და სხვადასხვა უბნებიდანაც იყვნენ და ნუ საინტერესო იქნება ესე ვთქვათ შეფარდებითობა როგორ იქნება ამ კუთხით მაგრამ მე რამდენადაც ანუ თქვენც არიცით საბოლოო ჩვენც არიცით აი ლაპარაკობთ ზუსტად თქვენს ჩართვამდე რომ არ მოგცა მერიამ ეს ინფორმაცია დღემდე არა და წესით ჩვენ ივლისის ბოლოს მაინც უნდა გწოდნო და ამის შესახებ რომ იქ დასრულებული იყო უკვე ეს მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ეს მიღება ჩაბარება უნდა მოხდეს და ჯერ გახორცილებული არ არის უბრალოდ მე რა ვიცი ხა პირადი ესე რა ინტერესიც მქონდა და კლინიკას რო დაუკავშირდი ნუ ზოგადი ხასიათის პასუხი გამცეს რომ ესე ვთქვათ, რამოდენიმე ბავშვს მომატებული აქვს ტყვიის შემცულობა, მაგრამ საგანგაშო მდგომარეობა არ არის, მაგრამ ნუ არა, მე ჩვენ გითხეს 27 ბავშვს აქვს გადაჭარბებული, არა მხოლოდ ტყვი, აი სხვა ელემენტებიც არის, რომელიც ჩვენ არ გითხეს ეს ესე პირსიტყვიერად. ხო. ნუ თავისთავად ეგ მე გამოწვევი მისეძებით ძალკე დასადგენი იქნება, თუმცა ჯავახიშვილთან მიმართებაში ხა თავარი შედეგი რაც არის დამდგარი ის რომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული და იქ ცხოვრება ადამიანებთან ერთად მიმდინარეობს ტერიტორიის შერჩევა, რომ ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით და ფინანსებით და ხალისაცხოვრისი შეიქმნას, ეგ უკვე ნიშნავს იმას, რომ ესე ვთქვათ, პრობლემა, რომელიც წარმოჭრილი იყო მოსახლეობის განასაფლავებისთვის და რა თქმა უნდა, შეიძლება ჰქონდა ინფორმაცია და შესაბამისად მაგიტომაც მივიღეთ შესაბამის გადაწყვეტილებები, ნუ ამის აღიარება მოხდა და გადაჭრის გზაც მოინახა, ესე ვთქვათ, ამ ეტაპზე მე ჩემი ინფორმაციით იმ პერიოდში სანამ ამის შენებლობა მოხდება, ნუ უნდა მოხდეს ამ ადამიანების ქირით უზრუნველყოფა და ამაში ესე ვთქვათ თანამონაწილეობას ადგილობრივი ბიუჯეტის მიიღებს. ამიტომ იმ კითხვაზე ესე ვთქვათ, რაც თქვენ მითხარით, მოდი ესე კონკრეტული მაგალითებით გავყვეთ, იმიტომ რომ ესე სამი საფეხური, რომელიც რაღაც საფურკო. აი შეიძლება ერთი რეპლიკა, აი ხა თქვენ თქვით რომ იქ აი რამდენიმე ბავშვი ხონდა და არ არის საგანგაშო, თუ საგანგაშო არაა, მაშინ განსახლება რატო ხდება? არა, ჩემთვის პირადად ეხა ჩემი აზრი რო გითხრათ, ის რამოდენიმე ბავშვიც და რამო გადამეტებული რაოდენობაც უკვე საგანგაშოა და უკვე ყურადსაღები ფაქტია, მაგრამ მე ვამბობ ეხა როგორც ამიხსნეს იქ აურმა სპეციალისტებმა, ვისაც ვესაუბრე, რომ ანუ სხვა ქალაქებთან მიმართებაში და ესე ვთქვათ, ეს დადასტურებულად რომ რაღაც შეიძლება ის იყოს კონკრეტულად ოდი შეხმა დაიკარგა თქვენი ხო არისთვის. აი მაგაზე ზუსტად ცალკე პეტიცია გქონდა შემოტანილი, რომ წყარო დადგინდეს. კი, წყარო დასადგენია და ბავშვების სამკურნალო და გასარიდებელია იმ ადგილმდებარეობას. სადაც ხო, რადგან ეს მოთხოვნა ასე აქტიური დგას და ანუ სანამ ჩვენ საწინააღმდეგო მონაცემი არ გვექნება, რომ ის კონკრეტული მდებარეობა არ უქმნის აი მე საფრთხეს, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რაღაც დროებითი ქირით უზრუნველყოფა გავაკეთოთ და ეს პროცესი დაწყებულია ჩემი ინფორმაციით და ну ახლა მე ამ მომენტისთვის თანამდებობა არ მიჭირავს, ამიტომ მე ესე ვთქვათ, სრულფასოვანი ინფორმაცია უჯობესია ამ ეტაპზე მოგვეთ და და შეიძლება ეხა იმ სამ ნაბიჯს მაგას ვამბობდი, რომ ესე რომ რაღაცა გამზადებული ფორმულა იყოს, რომ აი ამ სამ ნაბიჯსაც გადავდგამ და ყველა პრობლემა მოგვარდება ეკოლოგიის კუთხით, ესე არ არის, ალბათ ყველა საკითხთან მიმართებაში რაღაც ინდივიდუალური მდგომარეობა უნდა გამოვიჩინოთ. პირველ რიგში ეს არის, რაც აღნიშნე, რომ არასამთავრობოების ჩართულობა, მოსახლეობის ჩართულობა მაქსიმალური და ჩვენი კომპეტენციის სრულად გამოყენება მიმართულებით და რა თქმა უნდა ბიზნესმენების კეთილინება, რომ მეტი სოციალური პასუხისგებლობა, თუმცა კეთილინება აღარ არის ეს, მე რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ და ამას ვამბობ ყველგან, რომ ჩვენი მხრიდან, ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან, იმ ადამიანის მხრიდან, ვინც პასუხისგებელი ამ ქალაქში მოხდა ცუდზეც და კარგზეც, მოთხოვნა არის, რომ ყველამ უნდა აწარმოოს თავისი საქმიანობა ისე, რომ მინიმუმამდე იყოს დისკომფორტი დაყვანილი, რომელიც მოსახლეობა შეიძლება შეიქმნას და ნუ შესაბამისად ეხა ჩვენ მეორე მხარეც აქვს ამას და ყოველთვის ამას ვამბობ, რომ ერთი ხელის მოსვით, რომ რომელიმე ქარხნები მოდი ეხა დავხუროთ და ერთ წელში, ორ წელში მოვიფიქროთ მე როგორ მოვაგვაროთ და მე მიუბრუნდეთ ასლეს, ეს მიდგომაც არ არის სწორი, თუმცა იგივე აი თევზის ქარხნეთთან მიმართებაში, ხო, მეც ვის ეგ დისკომფორტი და მეც მაგ ეგ დისკომფორტი, ჩემს საცხოვრებელ სახლთანაც არის ახლოს ქარხანა და ნუ აწუხებს მეც ეგ საკითხი. სულის პრობლემა არის მაგ კუთხითაც, რომ აი თუნდაც მაჟორიტარისთან მიმართებაშიც ისმის, ხო, ერთ-ერთი მეწილი არის ერთ ქარხნის და მის ფლობელობაში არის მეწილი არის და თუმცა
ჩვენ ვიცით და რა ის ბერჯერ ყოფილა რომ იქ მისულა კომისია თუნდაც რაღაცა არასამთავრობოები მისულან თუნდაც რაღაც აქტივისტები მისულან და ქარხანა გამორთული ეგონათ და ამ დროს ჩართული იყო იმიტომ რომ თუ არ იგზნობა და იქ ასე ვერ დაადასტურები იქიდან რა იმე აი ეგ რო არისო ზუსტად მაგიტო გავაკეთე ამიტომ ჩვენ ამ გზით ყოველას ესე იგი ლოგიური ექსპერტიზა და ტექნიკური ექსპერტიზა ჩატარდეს და დაიდოს ეს იმიტომ კი არა ვიღაცამ თქვა მე ამის ინტერესი აქვს მაჟორიტარსაც პირდაპირ შეიძლება კი კი ვიცი ძალიან კარგად გვეთანამშრომლა კი კი ინტერესი მაქვს მეც ნებისმიერ ქარხანასთან მიმართებაში მათ შორის თევზე და სხვა ქარხნებთან მიმართებაში რომ მსგავსი გზით უნდა წავიდეს ყველა და რომ წამოვიდნენ თანამშრომლაზე სრულად უბრალოდ ერთადერთი ზღვის პროდუქტებმა განაცხადა გასაჯაროებაზე უარი დანარჩენი სამი ქარხანა სრულად თანახმა და შემოწმების თანახმა არის ეს ზღვის პროდუქტები, მაგრამ ნუ გასაჯაროების ნაწილში ეხა ნუ ჩემ კეთილებით კი ბატონო, მაგაზე შეიძლება დავეთანხმოთ ეხა კეთილი. და თავარია ჩვენ უნდა ინებოს მე რა თქმა უნდა ეხა როცა ისეთი 14 წელი ეხა აპატეთ ქალაქს აყროლებ, მე მართლა პასუხისგებლობა უნდა აიღო, რომ რასაც დაგიწერენ ის გასწორო. აქ არაა ლაპარაკი ბიზნესი დამხუროთ, არა. როცა გეთახმებ უბრალოდ ეს ადაპტირებულად მოარგარდება და დაგიწერს, რასაც არ დაგიწერს, ეხლა ტყუილად ვიბრმავდით ჩვენ თვალზე, რომ აი ადგილობრივი აკონტროლებელი ჯერ ერთი არც ყოფნით კომპეტენცია ზოგჯერ, როცა მათ ველაპარაკებოდი, არ იცოდნენ როგორ უნდა გაესწორებინა, იცოდნენ რომ სუნია ერთმა ისიც გითხრა ესო ჩახურებული, ანუ დეფინიცია იყო უკვე ისეთი მიკერძოებული, რომ აი ჩახურებულია თუ თქვა მაპატე დამპალია თუ გახწნილია, ეგ არის დასადგენი, არ არის ეს ერთი ადამიანის სუბიექტურად შესაძლებელი, აქ ჩანდა უკვე რომ ის სხვა ინტერესები ქონდა, ამიტომ ახლა ესეთ მაკონტროლებლებს უბრალოდ ვერ ენდობი, ამიტომ მივედით იქამდე რომ ეს გააკეთოს ვიღაცა ევროპულმა კომპანიამ, რომელიც შემოდის და დეკემბერში უკვე ხელშეკრულება არსებობს და უკვე სეზონზე მათ შემოწმებენ და შემდეგ კი მიყვებით ყველა უნდა რაღაცა ჩართული ვიყოთ თვითმართველობა თუ თქვენ იქნებით თუ არ ვიცი რამე შეიძლება გვინციქნება ჩვენ თვითონ ბიზნესას დისკომფორტი აქვს ხო ანუ კი ბიზნესას ყველასთან ჰქონია შეხება და ყველა შეიძლება იყოს იმ პოზიციაზე რომ ეს ჩემი ქარხნა გამომდინარე ნუ მანდ ეტაპები არის და ეს ეტაპები მინდა თან განვიხილოთ რომ თუნდაც იმ თევზის აყოლებაზე რაც ვახსენეთ ეხა ეგეც იყო ერთ-ერთი მიზეზი რის გამო შეიძლებაოდა რომ ეს ანუ ზოგჯერ ხო არის რომ სუნი ცირე სუნის შემაწუხებელია თავისთავად, მაგრამ ზოგჯერ არის ძალიან მძაფრი და ძალიან შემაწუხებელი სუნი და ეს იყო იმის ბრალი რომ ესე ვთქვა ძველი ფლოტები, ქართული ფლოტები, ქართული გემი რომელიც მოძრაობდა, რომელიც მუშაობდა, ანუ ვერ ახერხებდა დიდი რაოდენობით თევზის დაჭერას ერთდროულად, მე ამას აგროვებდა, სანამ შესაძლოა ეს რაოდენობას დააგროვებდა, რომ ქარხანაში მიეტარა ეს ძველდებოდა, ფიშდებოდა, ყოლდებოდა და ეს აკროლებს მე განსაკუთრებით ზაფრისუნია და განსაკუთრებით ჩავაწყობდა. ან კუთხითაც არის გადაწყვეტილება განახთა ქართული ფლოტი და იცით რომ სახელმწიფო სუბსიდირებით მთლიანად ნახდება და იგივე თურქული გემები როგორც არის, იგივე პრინციპით იმუშავებენ და იგივე გემებით იმუშავებენ მომავალში. ეს ერთი ნაწილი და ნუ თავისთავად ეგეც გარკვეულწილად ამ რისკებს მოხსნის, იმიტომ რომ ეს ნაწილი იმიტომ მნიშვნელოვანი რომ ის ფილტრიც რომ იყოს აკროლებულ თევზს მაინც ექნება დისკომფორტი. მეორე მხარეა ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ახლანდელი რომ ნუ ეს შესწავლა უნდა მოხდეს და ყველას უნდა იცოდეს დეტალურად თუ ვინმეს რამე აკლია და ის უნდა შეავსოს და თუ შეფსებას ვერ ახერხებს ну, сейчас вам виси მიდგომა იქნება მასთან დაკავშირებს, ჩვენს ხელფეხი გახსნილი გვექნება, როგორ გვეცუდინება კონკრეტულად რომელი ქარხანა აშავებს და რაში აშავებს. ეს მარტო თევზის ქარხნებს არ ეხება, ყველასთან მიმართებაში მსგავსი მიდგომა და მსგავსი პრაქტიკა იქნება ძალიან გამოსადეგა. თუ არავის არ აქვს იმის განცდა, რომ რაიმე გაუმართავი აქვს, თუ ყველა ფიქრობს, რომ სტანდარტში ჯდება, მაშინ შესაბამისად არც იმის შიში უნდა კონდეს, რომ ვიღაცა მივადა და მოკლებლად შეამოწმოს. კი ბატონო, და ეს მე მგონი ხო თქვენც უკვე ამოწურეთ დრო და ბოლო კითხვა ყველასთან მქონდა კითხვა და თუ ანუ თუ თანამშრომლობთ ჩემ მდგომი თანამშრომლობა თუ გაგრძელდება ანუ არასამთავრობოებთან და დაინტერესებულ ადამიანებთან რომლებიც აი ხე მართლა გააქტიურდნენ და იმედი აქვს თან რომ ამ თანამშრომლობით რაღაც გამოვა.
კი, დასაწყისში აღნიშნე მე ეგ და მართლა გულწრფელად ეგრე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, მე მგონია პირიქით რაღაც ეტაპზე დამხმარე რგოლის აღმოჩნდეს იგივე თვითმართველობისთვის არასამთავრობოების აქტიურობა და ეს პრაქტიკამ აჩვენა, რომ შეიძლება კარგ შედეგამდე მიგვიყვანოს და ჩემთვისაც მნიშვნელოვანია და თქვენ პირიქით მე ვისურვებდი, რომ უფრო მეტი გაჩნდეს იგივე ხა დღეს მიკავშირდებოდა თქვენგან, არ ვიცი, თენგო დაბადაძე მეგონი ახალგაზრდა კაცი აქტიური, ახალი არასამთავრობოების თუ გაჩნდება აქტიურად მიმუშავებენ, მე მგონია რომ პირიქით წარადგება პროცესი. კი ბატონო, ეს ცირას აქვს ხელი აწეული, ცირას კითხვა გაქვს კანდიდატთან, ან თუ ზოგადად ხელი აწეული გაქვს? ცირა კარგია, ეთყობა ისე დარჩა ხელი გქონდა წეული. მე ვფიქრობ, არ ვიცი, ლაივში ხო არ იყო რა? ელისო. ელისო. ხო, გიგი ცირა. დიახ. გასული ვიყავი უბრალოდ იქით, იმიტომ რომ არ მინდოდა ხელი შევეცამ დავწევ და დავსვამ კითხვას. ესე იგი, აი ეს ვინც ლაპარაკობდა, ბექა იყო ხო მე მგონი? დიახ, სახელმწიფო კანდიდატი ბექა ვაჭარაძე, კი. ბატონი ბექა. კი ბატონო, ბატონ ბექასთან მინდა ერთი რაღაცა თქვა, რომ თქვენ თქვით, რომ მიღება ჩავარბის აქტი არ არისო, დასრულებულიო და არ არის დასრულებული ეს კვლევა. მოკლედ, მე მგონი ესეთი ინფორმაცია მოგაწოდეს, თუ სწორად გავიგე თქვენი ნათქვამი და მე აქვე მინდა გითხრათ, რომ მე პირადად თვითონ ამ ლაბორატორიის დირექტორმა დამიდასტურა, რომ ეს კვლევა დამთავრებულია ოფიციალურად, დამიდასტურა ასევე ფოთისმერის წარმომადგენელმა და იქ მიიღება ჩაბარების აქტი, თუ არ არის დასრულებული, შეიძლება ეს ფინანსური გადარიცხვის ამბები ტექნიკურად არ არის დასრულებული, მაგრამ შინაარსობრივად ეს დასრულებულია, ეს კვლევის წარმოების პროცედურები და პრინციპში უკვე უნდა იყოს დაწერილი, ამის თქმა მინდოდა ალბათ თქვენ თუ შეგიყვანეს შეცდომაში, შეგიძლიათ უკვე. არა, მე ვიცი რომ კვლევა დასრულებული, ანუ მეც ვესაუბრე ლაბორატორიის წარმომადგენლებს, უბრალოდ ეხა კონკრეტული ინფორმაცია თავისთავად ვერ მომაწოდეს, იმიტომ რომ კონფიდენციალურია და იმიტომ რომ მერიისგან ჰქონდათ მათ ტენდერი აღებული და მერია უნდა ჩაიბაროს ეს კვლევა პირველ რიგში და მერია გადაცემს იმ ასე ვთქვათ დაინტერესებულ მხარეებს, ვინც მიმართავს და მე რამდენადაც ვიცი, იქითა კვირაში უნდა მოხდეს ოფიციალურად ასე ვთქვათ პასუხების ჩაბარება. მაგრამ სწორად არ მიმაჩნია ბოდი. არა, პასუხების ჩაბარება რას ნიშნავს? ანუ პასუხები ლაბორატორიამ გაუგზავნა მერიას, ანუ პასუხები ლაბორატორიამ გაუგზავნა მერიას. ანუ მერიას ეს პასუხები აქვს უკვე. ანუ ამის თქმა მინდოდა. როდის გაუგზავნა და მე ველაპარაკე აგვისტოს ბოლოს და აგვისტოს ბოლოს უკვე იყო გაგზავნილი ეს პასუხები და ხო, ანუ მე პრინციპში უკვე ერთი თვე გავიდა მაგის მერე და ერთადერთი ნუ რეპორტს თუ დაჭირდებოდა დრო, ანუ ეს ხო უნდა მოაქციო, რაღაცა ფორმა უნდა მისცე აკადემიური და ასე შემდეგ, ანუ რეპორტის ფორმა უნდა მისცე, თორე თვითონ ეს მონაცემები, რასაც ელისოც ითხოვდა, ხო, ეს არსებობს მერიაში დადასტურებულად უკვე, ამის თქმა მინდოდა უბრალოდ. გასაგებია, ხო, გასაგებია. აგვისტო შუა რიცხვებიდან არის, მე როგორც ვიცი. ხო, არა, კვლევა დასრულებული. მე ეს ინფორმაცია მაქვს, მიიღება ჩაბარება არ აქვს დაფუნებული, ეს ინფორმაცია მაქვს მე. ნუ ორშაბათს თქვენს გექნებათ საშუალება და მეც რო ეგ გადავამოწმოთ და შესაძლოა უკვე ორშაბათს მიიღება ჩაბარებაც იყოს გაკეთებული, რუსი. შეიძლება. ხო, მე ერთი რეპლიკა თუ შეიძლება. ესე იგი, რაღაცნაირად არასწორად მიმაჩნია, იცით რა, როცა ჩვენ არ ვიცით საბოლოო, ანუ მიღება ჩაბარებ და არ მიგვიღია ეს ინფორმაცია, რეპორტი არ დაწერილა და ვამბობთ, რომ იცით იქ არ არის ეს საგანგაშო სიტუაცია. მე კიდე პირიქით მაქვს ინფორმაცია ამ ბავშვებთან, მე მაქვს შეხება მშობლებთანაც და ბავშვის კლინიკაც კი იძლევა ამის საფუძველს, რომ ივარაუდო, რომ ეს ინტოქსიკაცია ტყვიისგან მათ ჯანმრთელობაზე ძალიან ცუდად მოქმედებს და ამიტომ არ უნდა იყოს წესით. პეტიციებით განაშენიოდე, რომ აი გინათქვა რა, აი ეს მოდი ვაიძულოთ, კი პეტიცია ყველაფერზე, ახლა პეტიცია არ უნდა იყოს, საჭირო ის, რომ წყარო დადგინდეს და ისო ეს ბავშვები იყვნენ ესე იგი მათი კურნალობა განხორციელდეს. ამას პეტიცია არ უნდა ჭირდებოდეს და
აი ეგ არ ვიცი ახლა ამას თუ გაითვალისწინე ძალიან კარგი იქნება სანამ ბატონი ბექა იტყვის ვიტყვი და გავჩუმდები მართლა იქ მე სტატია დავაშეარე არაერთმა ექიმმა დააკომენტა მაგაზე და ყველა ამბობს რომ აი ელისომა ჩატარა მანამდე სპეციალისტების შეხვედრა და იქაც თქვეს რომ არ არსებობს ბავშვის სისხლში ადამიანის სისხლში ტყვის უსაფრთხო დოზა ანუ ნული იყოს ნული იყოს ეგ არის სასურველი აი მაღაზე ზედ მაღლა უკვე არის არასასურველი მაგრამ როდესაც ღრულა და საშუალო კონცენტრაცია საჭიროა ეს საერთოდ საგანგაშოა ასე რომ ანუ იქ რო თქვა საგანგაშო არ არის არასწორი ნათქვამია ეგეც სამედიცინო თვალსაზრისით იმიტომ რომ არც ერთი გადაჭარბება არც ერთი მილიგრამითაც კი არ არის დასაშვები ესეც ცოტა ისე უნდა წამოვწიოთ ანუ ეს საკითხი რომ საერთოდ არ უნდა არსებობდეს მაგრამ სამწუხაროდ არსებობს მეორე მომენტია როგორ უნდა უმკურნალოთ ამას ანუ მკურნალობაც არ არის მარტივი ამბავი და მე მგონია რომ იქ რამდენიმე ბავშვს სერიოზული მკურნალობა ჭირდება სამწუხარო არის ის რომ ზოგი მათგანი მე ელისოსგანაც ვიცი რომ 7 წელს აღემატება ანუ იმ ტყვის სახელმწიფო პროგრამაშიც ვერ ჩაჯდება ასაკიდან გამომდინარე და ამაზე სერიოზულად დაიწყოს ფიქრი როგორ უნდა უმკურნალონ ამ ბავშვებს და საერთოდ ეს მასშტაბები რამდენად არის ესე იგი რამდენად ვიცით ჩვენ იმიტომ რომ 104 ბავშვზე ვიცით მხოლოდ ეს მონაცემები და რეალობა შესაძლოა ბევრად დიდი იყოს ანუ ბევრად მეტ ბავშვ შესაძლოა კონდეს ეს პრობლემა მოკლედ ანუ მასშტაბები ჩვენ კიდე არ ვიცით იმიტომ რომ წარმომადგენლობითი ეს კვლევა სავარაუდოდ არ არის იმიტომ რომ ჯერ ისიც კი არ ვიცით წარმომადგენლობითი არის თუ არა ეს კვლევა ანუ ბევრ კითხვაზე არის პასუხი გაუცემელი. ხო, ნუ კვლევა იყო 104 ბავშვზე 52 იმ კონკრეტული უბნიდან და დანარჩენი სხვადასხვა უბნებიდან, ესე ვთქვა და მომავალშიც შეგვიძლია ეს გავაგრძელოთ ეს კვლევა. ხო. 4-დან გამომდინარე. იმიტომ რომ საგანგაშოზე მინდა კიდე კომენტარი გავაკეთო, ხა მე არ მიგულისხმია რომ ეგ ჩემთვის არ არის საგანგაშო, უბრალოდ შევეცადე გადმომეცა ის რაიმ როგორც მივიღე მე ინფორმაცია და გარკვეულწილად ასე ამიხსნეს რომ ის რომ ანუ სხვა კვლევებიც გავაკეთეთ სხვა ქალაქებში და თქვენთან საგანგაშო სიტუაცია არ არისო თორე ხა ბავშვთან მიმართებაში თუ გადამეტებულია მე შვილი მყავს და ოდნავ გადამეტებას ჩემთვის საგანგაშო იქნება და მესმის ეგ მოცემულობა მით უმეტეს ოცამ იქ ცხოვრები ადამიანები ხედავენ ანუ კვალიტ ადვილად დასანახია რომ ის მტვერია იქვე და კე, ვიზუალურად აბსოლუტურად ესე ვთქვა, ლოგიკურია იფიქრონ, რომ ამ ტვერიდან გამომდინარე არის ზუსტად ეს ტყვის შემცველობა მომატებული და ამის გამო იყო ზუსტად ის გადაწყვეტილებები მიღებული, რაც იქნა ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად. და კიდევ ერთი, ესე იგი, კვლევის სახე ამას რო ქონოდა, უნდა ჩატარებულიყო მაქსიმუმ 200 ბავშვზე კვლევა. და ეს არ განხორციელდა, მე ჩვენ მაგაზე კიდე ცალკე შემოვიდა პეტიცია, რომ ჭავჭავის გუჩის ბავშვები შემოწმენ და ნუ ამასაც დაგვეთანხმნენ, მაგრამ ეს რომ ერთდროულად ჩატარებულიყო, ალბათ ცოტა ბიუჯეტსაც დაზოგავდა, კვლევის სახე ექნებოდა ამას, იმიტომ რომ ხო ჩვენ მივიღეთ არა ქალაქის მასშტაბით კვლევა, არამედ ლოკალურად ჯავახიშვილის ქუჩის ბავშვი, ისა ჯავახიშვილის ქუჩის იმ ორი კორპუსის ბავშვების კვლევა. კი, ლოკალური გვაძლევს გარკვეულ შედეგს, რა თქმა უნდა, ესეც იყო რა წინ გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ როცა აი რაღაც ეფექტიან ხარჯი, თუნდაც ხარჯთ ეფექტიანობაზე ლაპარაკი და როცა ხარჯის ეკონომიურობაზე ერთის მხრივ და მეორის მხრივ მართლა რომ რეპრეზენტატიული ყოფილიყო ეს კვლევა და ყოფილიყო ქალაქის მასშტაბით ჩატარებული, ხარჯი ჯობდა რომ მთლიანად გაკეთებული იყო რა თქმა უნდა ჯობდა მაგრამ თქვენგან იყო ეს ასეთი არგუმენტი რომ ქალაქს ბიუჯეტს არ აქვს ამდენი თანხა და ნუ იქ ბიუჯეტის სიმწირეს მიეწერა ეს ყველაფერი თუმცა ამის მოგვარებაც შეიძლებოდა ამიტომ აი ეს ხარვეზები რომელიც მე საბოლოო ჯამში აფერხებს წინსვლას აფერხებს მე რაღაცნაირად პრობლემის მოგვარებას და ამ ბავშვებს უჭიანურებს და უხანგრძლივებს იმ დაბინძურებულ ზონებში ცხოვრების დროს ვადებს დღეებს მოკლედ და რაც არ არის მათთვის ხო ამიტომ მოდი აქედან თუ შეხედავთ ამ ყველაფერს
და გულთან მიიტან მართლა როგორც შეიძლება მართლა ცოტა პათეტიური იყოს ახლა ჯემი ნათქვამი, მაგრამ მართლა როგორც მშობლები ისე ამას თუ შევხედავ, მე ვფიქრობ რომ გამოვიდეთ ამ ჩინოვნიკურ ამპლუიდან, გაცილებით მეც მოვაგვარებდით ალბათ. კარგი, ბატონო, ეთახვით ქალბატონებისო, მე ვთვლი რომ გამოსული ვარ მაგ ამპლუიდან და ვთვლი რომ ანუ ეხლა კი კიდე ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ არა ჩვენ არ გვითქვია მხოლოდ ჯავახიშვილის რა არისო ეგ მხოლოდ ჯავახიშვილის ქუჩის კვლევა, სხვა უბნებიდანაც ანუ ნახევარი რაოდენობა სხვა უბნებიდან იყო. არა, არა, ცხრა ბავშვი მხოლოდ არა, არიძლება ეს კვლევის ეს მე ჩვენ სპეციალისტებთან ხო გვაქვს კავშირი და ხო, თუ მოთხოვნა იქნება და სურვილი იქნება რომ მეტი ბავშვი ჩართულიყო შესაბამისად მაგიბზაო. ეხლა ცალკე უნდა გააკეთდეს, რომ ესე იგი დაემატოს კიდე 100 ბავშვი, რომ ამან მიიღოს მართლა იქ არსებობს მეთოდოლოგია და იმ მეთოდოლოგიაში ფორმულებით ანგარიშობენ ამ ყველაფერს, ამ ესე იგი მოსახლეობიდან გამომდინარე იქ რამდენი ბავშვი ცხოვრობს იმ კონკრეტულ გალაქში თუ დასახლებაში, აქედან გამომდინარე მოკლედ ბევრამეზეა ეს დამოკიდებული ეს თანაფარდობები და აქედან ანგარიშობენ და მე კვლევის სახე ეძლევა ამას. ეს არ არის ჩვენ როგორც აგვიხსნეს სპეციალისტებმა, ეს არის იცით რა რაღაც ტენდენცია, აი ეს ტენდენციაც რო გამოიკვეთა, ესეც კარგია, რომ მაგალითად ჯავახიშვილის ქუჩაზე 50 ბავშვიდან 17-ს აქვს ეს მაღალი რაოდენობით ტყვია. Ну ახლა ეს წყარო რა არის? წყარო არის ის მანქანები, ტრეილერები და მინდებარე ესა და თუ ახლა საყოფაცხოვრებოა, ეგეც ოღონ ძალიან სწრაფად უნდა ყისიერად უნდა რეაგირებდეს ამაზე. აი ამდენი თვე 17 ივნის ჩატარდა, გესმით? ანუ ძალიან დუნედ მიდის პროცესი და ეს არ არის მოკლედ მოსაწონი და მე ამას ვერასდროს ვერ დავეთანხმები. საკრებულო მყისერა დააკმაყოფილა თქვენი პეტიცია ქალბატონელისო და მოყვაში სუ აღსულების საკითხშიც გეთანხმებით, რომ სწრაფი გადაწყვეტილებებია მისაღები არ ამ. ნუ აღსულება არ ხდება სწრაფად და ეს ბავშვები საშველი არიან მართლა ჩემი აზრით. არა აქ მნიშვნელობა საიდან არის წყარო? წყარო უნდა დადგინდეს და ეს ბავშვები უნდა იყვნენ მიხედული და უნდა უმკურნალონ და ან უნდა მოშორდნენ იმ წყაროს. კარგით, მე არ ვიცი თუ კითხვა რა, მე აქ არის ჯავახიშვილის ქუჩიდან თუ აი ლუბას არ აქვს აი მე ესეთი კონკრეტული კითხვა, მაშინ მე შევლია თქვენ ლაივში ხომ არ არის თენგო რა აი მე შეკითხვა შემოსული. კი, ელისო ხელოპირდი, ეგეც მეთქვა ლაივში ვამოწო პერიოდულად და ჯერჯერობით კითხვა არ არის. კარგი, ეტყობა, რომ გვისმენენ, იმიტომ რომ ჩვენთვისაც ეს სიახლეა. ანუ თან როგორც გითხარით, ხა სტიქის გამო თადად რამოდენიმე უმაში ელექტროენერგია არ არის და შეიძლება. ო, არ არის და ამიტომ ცოტა დასწრებაც რაღაც ნაკლებია, კი. იმიტომ რომ ინტერესი ძალიან ბევრი გამოხატა და ეხლა უფრო ნაკლები ესწრება. კარგი, მოკლედ წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა ჩართვისთვის და ჩვენ მოკლედ მე მინდა ეხლა ლუბას თუ გესწრება, გესმის ლუბა, ხო, იქნებ შენ ჩაგვერთო, ხო, ეხლა შენ იქნებ დაგველაპარაკო შენს. დიახ. მე დაგემშვიდობებით, ხო? კი ბატონო, კი, თუ გნება დაჩი, თუ გნება და არა. შეგიძლიათ დაეთიშო. კი. კარგი, კარგად, კარგად ამბობთ. ახლობის მადლობა ჩართვისთვის. ხო, აი გამარჯობათ, კიდე ერთხელ. ხო, თუ გამოჩნდები, კიდევ ეს. ლუბა არის, ესე იგი ჩვენი ძალიან ესე იგი მოხალისე თუ აქტივისტი თუ რა ვიცი, მოკლედ ძალიან კარგი თანამშრომელი, ასე ვთქვა, ჯავახიშვილის ქუჩაზე ცხოვრობს. აც სამი შვილი ხო ლუბა? თუ 4? 4, 4, აი პატარა სოფი ხო. სოფია. ვიცნობთ ხო, მოკლედ და აი მაინც ახერხებს ესე და აქტიურობას და მინდა რომ ეხლა რა ვთქვა, თვითონ გველაპარაკოს ძალიან მოკლედ 1-5 წუთი და მე დავასრულო ჩვენ შეხვედრა, ცოტა გამგრძელდა და აი რა შთაბეჭდილება დატოვა ახლა ამ ყველაფერმა, თქვენ რა პრობლემა გაქვთ და აი როგორ წარმოგიდგენიათ ამის მოგვარება, ეს რო გითხრა. Ну, იქნა გამომდინარე რომ ანტი პირველი ნოჩას მინდა დავეთანხმო ტყვიასთან დაკავშირებით, რომ არსებობს უსაფრთხო
უსაფრთხო კონცენტრაციას ის სიცოცხლის 5 მილიგრამი როგორც არის ამ საწომი კი ის თქვი ზვარი მაგრამ როგორც ასეთი უსაფრთხო ნამდვილად არ არის მე როგორც ვიცი ჩვენებსაც აღმოაჩნდათ ხო ერთი ჩვენ შემოწმეთ და აი ხლა ამ შემოწმებაშიც მოხდნენ და ტყვიათ მაღალი როგორც ვიცი ამ დროს ხო აი თქვენ რომ შემოწმეთ ის აი სან საღოჩლა დასაშვებზე მეტი, მაგრამ აი მე რომ ჩატარა კვლევა იქ უჩანს რომ ზღვაში ანუ 5-10 მაჩვენებელი 2-3 ძალიან მეტი ჩვენ შესათანადო მკურნალობა არ ჩაგვიტარე, ანუ იმას თუ არ გავითვლისწინებთ, სადაც ეს ბუწრავდი და ვასმენს. ეს ძალიან ცდება ხმა, არ ვიცი ისა ლუბა ცდება ხმა, არ ვიცი თუ დადგილას იხარ ან არიჭერს თუ აი არ ვიცი ცდება. მან ინტერნეტი ა მე რაც ვასმენს მეგონი ხო? ხო ისმის. ხო და ანუ იმას ვამბობდი რომ ნალობა არ ჩაგვიტარებია და ეხლა რომ ბოლოს მე რამ ატარა ის ყოლებავშებში ჩუნი უბი და სანდროს მაჩვენებელი ხმა და ბოდიში ძალიან დიდი ბოდიში რომ შეგაწყვეტინე, კარგი იქნება თუ კამერას გათიშავთ და ესე და გავისაუბრებით. ხო, კარგი. მინდა გქონდეს შედეგი. მადლობა. ხო, აი გათიშე კამერა. ხო, ახლა ის. ისმის ახლა? კი, რა ვიჯერჯერობთ კი. ხო, ანუ ჩვენ ახლა სანდროს ჩაუტარდა სამჯერ კვლევა, ეს იყო პირველად 2018 წელს. როცა NCDC-მ გააკეთა კვლევა, ეგ წამოვიდა ეჭვები ჩვენი უბრიდან, რომ ვიწამრებით და ნუ ასეთი მტვერია და ასე შემდეგ და შემდეგ იყო ელისონ გააკეთა კვლევა, ანუ თმაზე გააკეთა და შემდეგ თმის შემდეგ სისხლში აღმოაჩნდა ბავშვებს ტყვია ორგანიზმში. და ჩემი ბავშვის შემთხვევაში, ანუ დასაშვებზე მეტი იყო, ზღვარი მაღალი იყო, იქ უბრალოდ არ მახსოვს ციფრობრივად რამდენი იყო, მაგრამ ახლა ბოლოს რომ მერიამ კვლევა გააკეთა ბავშვებში, იქ ნაკლები აქვს სანდროს ტყვია ორგანიზმში, დასაშვები არის 5 და სადღაც 3-მდე აქვს სანდროს. ხო, მახსოვს თქვენ უნდობლობაც იყო რამდენიმე მშობელი, ვინც უნდობლობა გამოუცხადა მერის კვლევას, მერის მიერ გამოცხადებულა, უბრალოდ ლაბორატორიის კვლევას. თუმცა შეიძლება იცი გადამოწება და ჩვენ ალბათ თუ რაღაც მოვიპოვეთ გარკვეული, აი როგორც ადრე და ცდილობა მის გაკეთებას შესაძლოა გადავამოწმოთ კიდევ ერთხელ და უფრო თმა არის მნიშვნელოვანი. უბრალოდ ცოტა ძვირადღირებული კვლევა ეს ჩვენ ესე იგი უკვე მოვიძიე ინფორმაცია და აი ლიმბახი აკეთებს გერმანიაში აგზავნის ადგილზე საქართველოში არ არის მაშინ ჩვენ გერმანიაში გავაგზავნებ საქართველოში არ არის აკრედიტებული თუ ისე არის ლაბორატორია მაგრამ რო ავუღოთ უბრალოდ ეს არ იქნება არანაირი ძალა არ იქნება არც იურიდიული ძალა არ იქნება ხო ანუ შესაძლოა არც მიიღონ თუმცა სწორი იყოს იმიტომ ძალიან კარგი ლაბორატორია ხო და შევეცდებით იქე მოვიძიოთ სახსრები რაღაცნაირად და დავგეგმოთ ან რაღაც ფონდებით ან შესაძლოა რაღაც კამპანია წამოვწყოთ ესეც კი ვიფიქრე რომ რაღაც ჩვენ თვითონ გავაკეთოთ ფონდი და მაქსიმალურ გამჭვირვალობით ჩავატაროთ ასე მოკლედ ეს ყველაფერი არის შემდგომი ალბათ გეგმა, რომელიც ალბათ შემდეგში და შეხვედრები როგორ გექნება, ალბათ გადავწყვეტთ და გავაკეთებთ ამასაც და კი, ესე იგი, კიდევ თუ გინდა ლუბა ამის დამატება და აი ლევანი შემოგვერთა ბერიძე მე მგონი, რამდენჯერმე ჩაგვერთო უნდა რაღაცის თქმა. ხო, კარგი ლევან, ერთ რამდენიმე წუთს დაგითხოთ, ლუბა დაასრულებს და შემდეგ ხო, ანუ ეგ კი კვლევა კი ჩაატარა მერიამ და გავიგეთ, ანუ ჩვენი ქუჩის და ჩვენი უბნის ბავშვებში ტყვის რაოდენობა და ასე შემდეგ, ანუ პრობლემა გვაქვს, მაგრამ ამ პრობლემის მოგვარების გზებზე კი ერთი ის არის, რომ დაგვრდნენ აქედან გადაგვასახლებდნენ, მაგრამ ეს დროში გაწერილი პროცესია. აი ხო თქვა კანდიდატმა, რომ თითქოს გაყავხართ ქირით და სანამ აშენდება კორპუსი.
ხო, ეგ ხა პირველად მესმის. იყო შეთანხმება. ხო, დღეს თქვა, არ ვიცი, მეც ჩემსაც სიახლე იყო. ხო, ხო და ანუ ვფიქრობ რომ კურნალობ ანუ გასახლებასთან ერთად ბავშვების კურნალობის საკითხიც უნდა დადგეს და მისახედი აუცილებლად ამ პრობლემაზე, იმიტომ რომ წყვია ორგანიზმში ესე მარტივად და იოლად გამოსადევნი არ არის. მე როგორც წავიკითხე და როგორც კონსულტაციაზე მოვისმინე, წლები იჭიმება ეს პროცესი და შეიძლება 10 წლეულებით გაგრძელდეს და მithumetes როდესაც ძლოვან ქსოვილში და ტყილში და ტვინში და ლექილი ტყვია შეიძლება საერთოდ ვერც მოხდეს მისი ორგანიზმში. დიახ, სისხლიდან შეიძლება გამოიდევნოს, მაგრამ აი ქსოვილში, ძვლის ქსოვილში დაგროვილი არ ვიცი რამდენად მოსახერხებელია. ახლა ჩვენ რო ჩაქვთ ეს იქ ექიმებმა, აი მან გაჟღერდა ეგ ინფორმაცია ჩვენ თვითონ. ხო, კი, გეთახობით და აი ესე იგი ეს პრობლემა არის ძალიან მასშტაბური და ხება ძალიან ბევრ ადამიანს ფოჩი და როგორც თავში ვთქვი, დამოკიდებულია ჩვენს აქტიობაზე და იმაზე, რომ აი არ უნდა გავჩერდეთ და უნდა გადავდგეთ კონკრეტული ნაბიჯები, უნდა კიდევაც ვიკამათოთ, ვიჯგუფოთ, სადაც საჭირო ვითანამშრომლოთ და მოკლედ ყველა მეთოდი, ასე ვთქვათ, ადვოკატირების უნდა გამოვიყენოთ, რომ კონკრეტულ შედეგს მივაღწიოთ და რაღაც შედეგები ხა თქვენთან ერთად, მე ვიცი, რომ თავიდანვე იყავით ჩართული და სასამართლოშიც ერთად ვიყავ და მოკლედ ძალიან ბევრი, ხო, მოკლედ ძალიან ბევრი კარგი ნაბიჯი გადავდგით, რა თქონდა, ხა ამის თქმა შეიძლება ზედმეტი წად მიიჩნიო იმ პირობებში, რომ შენ თვითონ გიწევს იქ ყოველდღიურად, აი ამის თახილულად ხედავ, რომ პერი მოდის და ამას სუნთქავ, ეს ძალიან ცუდია, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს, უბრალოდ უნდა მივაღწიოთ რაღაცნაირად უფრო დიდ შედეგს და უფრო მეტ ცვლილებას და თქვენთან ერთად მაქვს ამის იმედი, მოკლედ გავაგრძელოთ უნდა თანამშრომლობა. თქვენ საოცილებლად. ხა, მადლობა ლუბა, მოკლედ ჩართვისთვის. მადლობა. კარგად, კი, ახლა ჩავრთავ ლევანს. ლევან, გამარჯობა, კანდიდატი ხარ, მგონი, ოღონდ წარმოგვიდექი, არ ვიცი საიდან, ზუსტად არ ვიცი, დაგინახე და ხო. და მოგისმენთ რამოდენიმე წუთი და მე მგონი. ხმა არ ისმის ლევან? ვა, რატო? აი, ახლა კი. ახლა ისმის. კი, კარგი. მე მგონი ისმის. საკმაოდ ჩვენი გულო ხარ და საკმაოდ კარგ საქმეა. დიდი მადლობა. აი ახლა ვიცი, რომ ესა კენცი იყრი, ოღონდ რომელი პარტიიდან და რას გააკეთებთ? საკრებულოში შესვლის შემთხვევაში რას გააკეთებთ? საკრებულოში შესვლის შემთხვევაში ჯერ უპირველეს ყოვლისა მინდა, რომ აი ეკოლოგიაზე ოღონდ, კონკრეტულად ეკოლოგიასთან დაკავშირებით. კონკრეტულად გეტყვით, კონკრეტულად ყველაფერს. უპირველეს ყოვლისა მინდა, რომ ყველამ 41 დაივიწყოთ დროები. ფეხის ზომას დაივიწყოთ 41 2 ოქტომბერს, ძალიან გთხოვთ ყველას. ეს პირველი თხოვნა ჩემ. მეორე თხოვნა არის ის, რომ ოპოზიციის კანდიდატებს მივცეთ ხმა, რა თქმა უნდა, თუ გვინდა ცვლილებები და ვიცი, რომ ყველას, ვინც აკეთებდა, უნდა ცვლილებები. თუ ცვლილებები არ იქნა, სერიოზული ცვლილებები არაფერი არ იქნება. არაფერი. მე კონკრეტულად შენაც გააკეთებ რა. აი კონკრეტულად მე ჩართული ვარ შენი გვერდი მონიშნული მაგელისო და ყველაფერს ვადევნებ თვალყურს, რაც ხდება. უპირველეს ყოვლისა ერთი რამ მაინტერესებს, მერიამ დაუყვეთა კვლევებიო, ეხლა ძლივ შავერტი ამ ზუმში რა, რამდენი ხანია ვწვალობ რა. და ვერ მოასწარი სახელისუფლებო კანდიდატისთვის მიმეცა ეს შეკითხვა, მაგრამ არაუშავ საქმე მაინტერესებს, რომ მერიამ ჩაატარაო კვლევები, ხო, რამდენადაც გავიგე თუ არ ვწდები. კი, კი, ჩვენი პეტიცია დაკმაყოფილდა და ჩაატარეს ნაწილობრივი შემოწმება, აღონ ეს არ იყო კვლევა და არასწორად გასაგები. მე ერთი კითხვა მაქვს, აქვე მინდოდა მეკითხა, მაგრამ ფიქრობდი რომ შენ კითხავდი, ელისო, ეს კვლევებიო საიდუმლოა და საიდუმლო რატოა საერთოდ, მაინტერესებს.
Ара საიდუმლო, რა თქმა არის რანაცილში პერსონალური ინფორმაცია ეს, იმიტომ რომ კონკრეტულად ადამიანის ჯანმრთელობას როცა შეეხება, სახელგვარები, ვინაობა არ უნდა იყოს. არა, ვინაობა არ მაინტერესებს. თვითონ პროექტის შედეგები უნდა იყოს. ხო, ვინაობის გარეშე მოვითხოვეთ, ანუ ყოფილიყო სორტირებული, ანუ დალაგებული ინფორმაცია, რომელ უბანში, რამდენი ბავშვი, რა ასაკის ბავშვებზე და რა აღმოაჩნდა, რომელ ძიმ ხუთ მძიმე მეტალზე შემოწმდნენ, თან არა მხოლოდ ტყვიაზე არ არის მან ლაპარაკი. და არის რაღაც მეტალები, რაზეც არის გადაჭარბება ასევე ტყვიის გარდა. ხო და მოკლედ დღემდე ვერ მივიღეთ ეს ინფორმაცია, ნუ იქ ახლა აღმოჩნდა და მერის სეგი ჯანდაცვამსახურმაც აი იგივე გითხრა, რომ ვინაიდან არა აქვს ბოლომდე ჩაბარებული მიიღება ჩაბარების აქტით ეს შემოწმების შედეგები, ამიტომ ვერ მოგცეთ, თუმცა ლაბორატორიას როცა ველაპარაკე, ლაბორატორიამ მითხრა, რომ ყველა ინფორმაცია გაგზავნილი აქვს და იქიდან გამოიწვია. ანუ აი მან უარი მითხრა, ამან ეს მითხრა და აღმოჩნდა მაინც ჩვენ ვარაუდობთ, რომ ასაიდუმლოებენ, ვინაიდან შესაძლოა არ უნდათ რაღაც, არ ვიცი, შესაძლოა ვაჭარბებთ, მაგრამ უბრალოდ აუხსნელია, მე რა დავკავშირეთ ალბათ არჩევნებამდე არ უნდათ ამის გამოაშკარავება, მაგრამ ჩაერვის ახლა ეს არჩევნები და ხო მაინც უბრალოდ ეს ბავშვები იძულებული არიან მთელი ეს პერიოდი, ახლა უკვე 17 ივნის დაიდო ხელშეკრულება და 17 ივლის, ანუ ერთი თვის ნადაში უკვე უნდა ყოფილიყო ყველაფერი. უკვე რამდენი ხანი გავიდა, აგვისტო სექტემბერი, აი მე-13 მიდის. და რატო უნდა აწვალო, როცა გაიგე, რომ ესეთი მდგომარეობა იქვე ყისიერად რატო არ რეაგირე? აი ეს არის მოკლედ რა ძალიან დიდი პრობლემა რა. გულგრილობა და 100% ამობელის რომ ყველა უბრალოდ ჩემი აზრი მინდა ამასთან დაკავშირებით გითხრა, თუ ისმის ჩემი ხმა. არა, ოპერატიულობა. დიახ, ისმის კი. ეხლა მე ასეთი იდეა მაქვს. არ ვიცი ახლა ეს რამდენად მოეწონება საკრებულოში მე, მაგრამ მე ვიცი რომ ხალხს მოეწონება და შენს მოგეწონება, ჟურნალისტებს ყველას მოეწონება, ვინც თავისუფლების მომხრეა. მინდა რომ ყველა სხდომა რაც ჩატარდება და ყველა საკითხი რაც შემოვა საკრებულოში იყოს ღია და საჯარო და გადაიცემოდეს ლაივში, თუნდაც Facebook ლაივში. ეხლა გადაიცემა უკვე ეგლევად. არა, ისე არა, ნენაცვალე, რაც გადაიცემა. რაც ნაწილობრივ და მეორე რო ჭრიან და რაღაცებს რო ამატებენ, არა, პირდაპირ, უბრალოდ პირდაპირ, ყველა კაბინეტში დაიყოს რა პრობლემა საერთოდ გადაწყვეტილების მიღება, გატყვეა. კომისიის შტომებსაც გულისხმობ, ანუ კომისიები არა, ლაივი, ხო. კომისიები. ხო, კი, თანხმები, კომისიებს რო იყოს ლაივი, კარგი იქნება. ხო, რა თქმა უნდა, ხო უნდა იცოდეს რას მსჯელობენ ხალხი. მეტი გამჭვირვალებით. როდესაც ელისო ჩემს აზრს ვამბობ, როდესაც საერთოდ დასამალია რაღაცა საბუტები და რაღაცა არის, ახლა ბავშვები არც ჩვენ არა ვართ, ხო? იმ დროს ხვდებით, რომ რაღაცა უკაცრავად ბარბარიზმებისთვის, მაგრამ მიტოდაა საქმე, ესე რომ ვთქვა, ხო? რაღაც არ არის კარგად საქმე, როდესაც რაღაცას მალავენ. წესით, როდესაც მართალი ხარ, დასამალი არაფერი არ აგავ. ჩემს აზრს ვამბობ, შეიძლება ვწდებოდე, მაგრამ რატომღაც არ ამგონია რომ ვწდებოდე. ეს ერთი, მეორე, რაც შეეხება მძიმე მეტალებს, მე რამდენადაც ვიცი კვლევების შედეგები აგრეთვე ეხებოდა ავტომობილების გამონაბოლქვსაც, თუ არ ვცდები, დიდი და მცირე ავტომობილების განსაკუთრებით დაბინძურებულია ნაბადის მხარე და აი რეკავას ქუჩა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, თუ არ ვცდები. ხო, არა, კი, დაბინძურება არის მანქან დიდი მანქა ტრაილერების. გესმის ელისო? კი, კი, გამონაბოლქვისგან არის, რა თქმა უნდა, დაბინძურება. კი, მესმის. ხომ რამდენადაც მე ვიცი ესეც იყო კვლევის შედეგებში შესული, თუ არ ვცდები, ხო? ანუ საწავის ხარისხიც იყო შესული კვლევის შედეგებში. და მოდი დაველოდოთ მაშინ და მოდი ახლა კონკრეტულად თუ მეტყვი რომ შენ რო ჩაატარე ელისო, შენ რო ჩაატარე. ბატონო? აი თქვენ რო ჩაატარეთ იმ კვლევის შედეგებზე მაგ საუბარი. არა, ჩვენ რო ჩავატარეთ, ის იყო ზოგადი, ჩვენ წყაროზე არ გავსულართ, იმიტომ რომ ჩვენ წყაროს ვერ დავადგენთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, ეგ არის ინსიდისის საქმე და ჯანდაცვის სამინისტროს დასადგენი. რასაც ახლა ვითხოვთ პეტიციით, ახლა შეტანილი გვაქვს პეტიცია და ზუსტად წყაროს დადგენას და ბავშვების კურნალობას ვითხოვთ. აი ახლა ბოლო პეტიციით და მე მინდა ფოთელებს ვთხოვ, რომ
აი ეს პეტიციები თითქოს არ არის ეს აუ ხელმოწერას რა აზრი აქვს და ესეთი ფრუსტრირებული ნუ არიან ესეთი ნიჰილისტური განწყობა ნუ აქვთ იმიტომ ბელიცო ერთი რამ უნდა დაგეთქვენ მაგრამ ამ პეტიციებით ჩვენ ბევრამ ეს მივახცეთ ამიტომ არ დაეზაროთ ხელმოწერა ჩვენ მე კარდაკარბიარე რამდენიმე პეტიციაზე ახლა ბოლო პეტიციაზე უბრალოდ ვერ გავაკეთე იმიტომ რომ არც ვიყავ იმპერიაში ფოჩი მაგრამ ელექტრონულ ანუ ფეისბუქითაც სოციალურ მედიითაც შეიძლება ჩდება შეგროვება ხო და თუ ჩაერთვებით მოკლედ პეტიციების კი ეს რამე ისეთი რამე რომ მოვიფიქრო კიდე უფრო ბევრი კაცი ადამიანი რომ ჩაერთოს რამე გირჩული რაღაცა რომ მოვიფიქროთ ხო იცი ორიგინალური სამიგინალური რაღაც ხალხი რომ უფრო მეტად კარგი ახლა ეს უკვე თქვენი ის არის პოლიტიკური საკითხები ჩვენ აქ უფრო სხვა თემებზე ვართ კარგი ლევან დიდი სიამოვნებით თუ შეხვალ წარმატებებს გისურვებ საკრებულოში გავაგრძელებთ ისო რაც კია შენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას ბუნებრივია და ეხლა მოდი წავიდეთ ბოლოსკენ ასე ვთქვათ და თუ შეკითხები არა მოდი იქ დავასრულოთ და ჩვენ შემდგომი გეგმები ჩვენ პრაქტიკულად გეგმებზე ვილაპარაკეთ უკვე შეხვედრის უსვლელობის დროს და მე ვფიქრობ რომ უკვე დავასრულოთ დიდი მადლობა ყველას რამდენიმე საათია უკვე ვართ და პრაქტიკულად დაიღალენ კიდეც ადამიანები ჩვენ გავაგზელებთ კიდეც მსგავს ლაივებს მსგავს შეხვედრებს და ვაცილებთ გავაგზელებთ ამ თემაზე მუშაობას და ყველაფრის საქმის კურსში ჩავაყერებთ მოსახლეობას და მათთან ერთად მათი ჩართულობა არის უმნიშვნელოვანესი აი კიდე ვიმეორებ არ არსებობს ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევ მე ვერაფერს ცალკე ვერ გავაკეთებდი იქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო მართლა ჩართული იმ უბნებში სადაც დავდიოდი სადაც არის ეს პრობლემა და ეს პეტიციებზე ხელმოწერა თუნდაც ის ერთი ხელმოწერა ეს რაღაცას ნიშნავს აკეთებს ეს უკვე აქტიური ადამიანი ხარ თუნდაც იმ პეტიციას ვაწერ ხელს და შენს პოზიციას გამოხატავ და შენს მიუთითებ საკრებულოს რა არის გასაკეთებელი და აიძულებ ასე ვთქვათ მას რომ ეს გააკეთებინო ასე რომ არის ეს მნიშვნელოვანი ამას გუბე თანამშრომლებით მომავალშიც ადგილობრივ თვითმართველობას და აი როგორ გვეთანამშრომლება ის ბუნებრივია მოკლედ დიდი მადლობა ყველას მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა და წარმატებებს გისურვებთ ყველას და გამემშვიდობის ნახვამდის ნახვამდის ნახვამდის